BMG მშვიდობის ყველას, დავიწყოთ კარგი ამბებით. BRD რეგიონის ქვეყნებში ყველაზე მაღალ ეკონომიკურ ზრდას საქართველოში პროგნოზირებს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი. განცხადებაში ამბობს, რომ ქვეყანაში 2018-ში 4.5%-იანი ეკონომიკური ზრდა იქნება. BRD-ის განახლებულ მიმოხილვაში საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის პროგნოზი შეცვლილი არ არის ჯერჯერობით. ბანკი აღნიშნავს, რომ ბოლო 2 წელიწადში საქართველოს ეკონომიკამ გაჯანსაღება აჩვენა და 2017 წელს ზრდა 5%-ს გაუტოლდა. ზრდის მაღალ მაჩვენებელს BRD გაუმჯობესებულ საგარეო ეკონომიკურ გარემოს უკავშირებს, რამაც ხელი ექსპორტის ზრდა შეუწყო. კიდევ ერთ მიზეზად BRD უცხოურ ინვესტიციებს ასახელებს, განსაკუთრებით მშენებლობის და სასტუმრო სექტორში. რეგიონის ქვეყნებში, რომელიც აღმოსავლეთ ევროპასა და კავკასიას მოიცავს, BRD-ის პროგნოზით 2018 წელს ეკონომიკა ყველაზე მეტად სწორედ საქართველოში გაიზრდება. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია გადავხედოთ რეგიონის ქვეყნებისთვის მთლიანი შიდა პროდუქტის პროგნოზი რა არის ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკისა. და ეს ყველაფერი აი ესე გამოიყურება. სომხეთს BRD უწინასწარმეტყველებს 3.5%-იან ზრდას, 2.5%-ს უწილადებს აზერბაიჯანს, 3%-ს ბელორუსეთს, 3.5%-ს მოლდოვას, უკრაინა 3%, საკმაოდ თამამი განაცხადია, 4.4% თურქეთი და 1.5%-იანი ზრდა რუსეთის ფედერაციაც. მინდა ასევე კარგი ამბით გავაგრძელოთ, გუშინ თბილისში უკვე ოფიციალურად გაიხსნა თვითმფრინავის კომპოზიტური ნაწილების მაღალტექნოლოგიური ქარხანა ATC, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს მსოფლიო ავიაინდუსტრიის წამყვან კომპანიებს მოამარაგებს. საქართველოს საერთაშორისო ავიაინდუსტრიის რუკაზე საკუთარ ადგილს იკავებს და რეგიონში ამ დარგის ლიდერი ხდება. დღეს საქართველოში იხსნება სამხრეთ კავკასიაში პირველი მაღალტექნოლოგიური ქარხანა ATC, რომელიც თვითმფრინავის კომპოზიტურ ნაწილებს გამოუშვებს. ეს გახლავთ საპარტნიორო ფონდის და ისრაელის კომპანია Elbit Systems Cyclonis ერთობლივი პროექტი, რომლის ჯამური ინვესტიცია 93 მილიონი დოლარი გახლავს. საწარმოში, რომელიც საპარტნიორო ფონდისა და ებრაული Elbit Systems Cyclonis ერთობლივი პროექტია, თვითმფრინავებისთვის ნაწილები დამზადდება, კარები, აეროდინამიკური ზედაპირი, ასევე საკონტროლო პანელი. აღნიშნული ნაწილები განკუთვნილი იქნება მსოფლიოში ცნობილი თვითმფრინავების მწარმოებელი ისეთი კომპანიებისთვის, როგორიც არის Boeing, Airbus და Bombardier. ხოდი მოусმინოთ ისრაელურ მხარეს. ეს მაღალტექნოლოგიური საწარმო დაამზადებს ინფრასტრუქტურას მსოფლიოში უმსხვილესი და კონკურენტუნარიანი ავიაკომპანიებისთვის. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი სეგმენტი. მაღალკვალიფიციური და ტექნოლოგიურად განვითარებული სამუშაო ზალა. ასევე კონკურენტუნარიანობა არის ის მიზეზები, რის გამოც საქართველო არის მიმზიდველი მაღალტექნოლოგიური კომპანიებისთვის მთელი მსოფლიოდან. 5 წელიწადში სრული წარმადობის მასშტაბზე გასვლის შემდეგ საწარმო ცლიური გაყიდვები წინასწარი გეგმით 60 მილიონ დოლარს გადააჭარბებს. თავად პროდუქციის პოტენციური მყიდველები იქნებიან, როგორც განაცხადია და ჩვენ ამას ცხადია დავაკვირდებით, მსოფლიო საავიაციო ბაზრის წამყვანი კომპანიები და საქართველოში წარმოებული პროდუქცია კონკურენტუნარიანი იქნება, როგორც ფასით, ასევე ხარისხით, ესეც განაცხადია. მასშტაბური იყო პრეზენტაცია, რომელსაც პრემიერთან ერთად საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელი დავით საგანელიძე მასპინძლობდა, ასევე ეკონომიკური გუნდის სხვა წევრები და პარლამენტარებიც ჩემო ბატონო ესწრებოდნენ. ამ პრეზენტაციამდე პირველმა ვიცე-პრემიერმა ხელი
ისრაელთან თავისუფალი ვაჭრობის მიზანშეწონილობის კვლევის დაწყებას მოაწერა. მოდი მოусმინოთ ამ კვლევის დანიშნულებას დიმიტრი გუმსიშვილის მხრიდან. ძალიან მნიშვნელოვანია ისრაელთან ჩვენი ქვეყნის დაახლოება, მათ შორის ეკონომიკური დაახლოება. დღეს ჩვენ ხელი მოვაწერეთ ერთობლივ ტექნიკურ ეკონომიკური კვლევის დაწყებას თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებასთან დაკავშირებით, რაც რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ, რომ პოზიტიური შედეგი დასრულდება და მისცემს ჩვენ ქვეყანას კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობას, რათა ჩვენ შევქმნათ სამუშაო ადგილები. ხო, ვიცე-პრემიერი თვლის, რომ საქართველოში განხორციელებულმა ეკონომიკურმა რეფორმებმა უკვე მოიტანა ხელშესახები შედეგები, რაც შესაბამის საერთაშორისო რეიტინგებში აისახება. უბრალოდ ესეთი ამბებია. რეიტინგებში არც კერძო სექტორს უჭირს ამასობაში. საქართველოს ბანკის საერთაშორისო საფინანსო კორპორაციამ AFC-ზეა საუბარი გლობალური სავაჭრო დაფინანსების პროგრამის ფარგლებში ევროპასა და ცენტრალურ აზიაში ქალი ბიზნესმენებისათვის 2017 წლის საუკეთესო პარტნიორ ბანკად დაასახელა. საქართველოს ბანკმა ჯილდო ქალთა საბანკო მომსახურების პროგრამის ფარგლებში მიიღო და 2008 წლიდან ბანკი აქტიურად იყენებს გლობალური სავაჭრო დაფინანსების პროგრამის რესურსებს იმისთვის, რომ ხელი შეუწყოს ბანკის კორპორაციულ კლიენტებს, მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს. ცხადია, პრიორიტეტულად ბიზნესმენი ქალები იგულისხმება და ამ რესურსით ბანკი მათ სავაჭრო ოპერაციების დაფინანსებას აძლევს. ხოლო საქართველოს ბანკის საქმიანი ბანოვანი არ არიან გვანცალაღიძის ობიექტივში მოხვედრილი. დღეს მას ასევე საკმაოდ საინტერესო ქალების ნარატივი აქვს თქვენთვის მომზადებული. მოდი ვნახოთ ანონსი. შემდეგი ნარატივი და ხუჩებათის აქტუალური თემები. სტუმრების ბლოკში მერსი ტემბონი, მსოფლიო ბანკის რეგიონული დირექტორი სამხრეთ კავკასიაში და ანი ალიბეგაშვილი, საზოგადოება პარასკევის ამბის თხრობა და აქტუალური საკითხები. ყველაზე მომგებიანი ბიზნესი და საექსპორტო პროდუქტი. ასეთია ტიტების როლი ჰოლანდიაში. უერთდებით რთველს ნარატივით, რომელიც გაზაფხულზე იწყება და ჯერ არ დასრულებულა. საინტერესო ამბის თხრობით მარიამ გრიგალაშვილი, საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის ანალიტიკოსი შემოგვიერთდება. ეს ქალების ნარატივია. გვანცალაღიძესთან ერთად. აი ესეა BMG-ს არ ყოფნის ერთი ანონსი ქალების ნარატივზე, ბაშეთ ორი გაუშვა. ან მერსი ტემბონის განსაკუთრებული სიყვარულია, შეგახსენებთ, რომ მსოფლიო ბანკის რეგიონალური ხელმძღვანელი გუშინაც მსოფლიო ბანკის დღე ჰქონდა, სტუმრობდა ქალების ნარატივში, ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი თქვა, რომელსაც ხადია კიდევ ბევრჯერ დაუბრუნდები. აი ქალბატონების და მამაკაცების პროპორციაში რაიმე განსაკუთრებული ცვლილების შესახებ ვერაფერს გეტყვით ამ დისპროპორციაში, თუმცა 200-მდე გამოკითხული ტურისტული კომპანიიდან გაირკვა, რომ საქართველოში შიდა ტურების რაოდენობა არის გაზრდილი. დიახ. და გამოკითხული ტურისტული კომპანიების 45.5% მიუთითებს, ხოლო 50%-მა აღნიშნა, რომ გაიზარდა შიდა ტურისტების რაოდენობაც. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ ჩატარებული კვლევის მიხედვით კი შემოყვანილი ტუროპერატორების 62% მიიჩნევს, რომ გაიზარდა ტურების რაოდენობა, 63% საუბრობს გაზრდილი შემოყვანილი ტურისტების რაოდენობაზე და გამყვანი ტურების რაოდენობა კი გაიზარდა გამოკითხულთა თითქმის 65%-ისთვის. 77%-მდე აღნიშნა, რომ ასევე გაზრდილი არის გამყვანი ტურისტების რაოდენობაც. აი ამ გამოკითხვის დეტალურ შედეგებს უკვე ანა ლაპიაშვილთან ერთად გაგაცნობთ, რომელსაც მივესალმები ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი, ამ კვლევის მიხედვით ყველაზე გაყიდვადი შიდა ტურები თბილისში, ბათუმში და სიღნაღში ფიქსირდება. რაც შეეხება ტურისტულ ობიექტებს, ამ შემთხვევაში მუზეუმებიდან ეთნოგრაფიული მუზეუმი, საქართველოს ეროვნული მუზეუმი და არც მეტი არც ნაკლები სტალინის მუზეუმი ლიდერობს. დაცული ტერიტორიებიდან ყველაზე პოპულარული ბორჯომის დაცული ტერიტორიაა პრომეთე და მარტვილის კანიონი.
რეგიონი. შემომყვან ტურებში კი თბილისში ყველაზე პოპულარული მიმართულება ძველი თბილისი, ნარიყალა და თაწმინდა ფიქსირდება. გამოკითხული შემომყვანი ტურისტული კომპანიები აღნიშნავენ, რომ ყველაზე ხშირად მათ ერთი კვირის ხანგრძლივობის ტურები აქვთ. 126-მა კომპანიამ თქვა, რომ ტურები სწორედ ერთკვირიანი ვადით გრძელდება. 72-მა კომპანიამ კი განაცხადა ამ კვლევისთვის, რომ ტურების ხანგრძლივობა ერთ კვირას აღემატება. 60-მა კომპანიამ თავის მხრივ საკუთარი ინფორმაცია გააზიარა და აღნიშნა, რომ ტურები ღამისთევითია, ხოლო 69 ამბობს, რომ ერთდღიან ტურებს ეტანებიან ძირითადად. შემომყვან ტურიზმში ყველაზე დიდი მოთხოვნა ფიქსირდება კულტურულ და ღვინის ტურებზე, შიდა ტურიზმში კი ღვინის და კულტურულ ტურებზე ასევე. რაც შეეხება გამყვანი ტურების კატეგორიებსა და ხანგრძლივობას, ყველაზე დიდი მოთხოვნა საზღვაო და საექსკურსიო ტურებზეა. გამოკითხული 83 კომპანია ამბობს, რომ ყველაზე დიდი მოთხოვნა არის სწორედ საზღვაო ტურებზე, 70 აღნიშნავს, რომ მაღალი საექსკურსიო ტურები არის მოთხოვნადი, ხოლო 36 ამბობს, რომ სათხილამურო ტურებთან დაკავშირებით აქვთ განსაკუთრებული მოთხოვნები. 32 კომპანია თავის მხრივ აზიარებს ინფორმაციას, რომ მაღალი მოთხოვნაა საკრუიზო ტურებთან დაკავშირებით. ასევე 23 აღნიშნავს, რომ პილიგრიმულ ტურებთან მიმართებითაც ინტერესი მაღალია. აი, მაის ტურიზმს რაც შეეხება, პრიორიტეტულად გამოკითხული მხოლოდ 22 კომპანია ასახელებს. 20 კი ტბის ტურებს, ხოლო კიბერნირებულს 4 კომპანია აღნიშნავს როგორც პრიორიტეტულ მიმართულებას. ხო, კიდევ ბევრი მიმართულებით გვაქვს ანა პოტენციალი, რომელიც ასათვისებელია, მე ასე ვთვლი. აი მაგალითად გუშინ თემა ბოლომდე ვერ გაიშალა, რომ რაჭის რეგიონში დაახლოებით 44 სახეობის მინერალური წყალია. როგორც სამკურნალო სუფრის, ასევე ბალნეოლოგიური, რომელთაც ინვესტორები ინტერესდებიან კონკრეტული წარმოების დაწყება კი ამ დრომდე ვერ მოხერხდა. სხვა შორის რაჭის გუბერნატორის ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ კურორტ უწერაში 28 სახის მინერალური წყლის საერთო დღეღამური დებიტი 800 ტონაა. ძირითად რესურსს წარმოადგენს სამკურნალო მინერალური წყალი უწერა, რომელიც ჰიდროკარბონატული ნატრიუმიანი წყალია და შეიცავს ბორის მჟავას. წყლის დებეტი არის დაახლოებით 600 ტონა და როგორც BMG-ს გითხარით კიდეც გუბერნატორის ადმინისტრაციაში განუცხადეს, უწერის წყლის ჩამოსხმა საბჭოთა პერიოდში ხდებოდა. დღესდღეობით კი საწარმო, სადაც მიმდინარეობდა მინერალური წყლის უწერის ჩამოსხმა, პრივატიზებულია და არ ფუნქციონირებს. უწყებაში ამბობენ, რომ წარმოების სასაღორძინებლად ინვესტიციების მოზიდვაა საჭირო და თანამედროვე ტიპის აღჭურვილობით შეიარაღებული და აღჭურვილი ქარხნის გამართვა, რომელიც აწარმოებს პროდუქციას და შესაბამის კონკურენციას გაუწევს როგორც ადგილობრივ, ასევე უცხოურ ბაზარზე წარმოდგენილ მინერალურ წყლებს. აქ კი კონკურენცია მართლაც საკმაოდ მძიმეა. და ხილულიც რაჭის წყლებით რამდენიმე წლის წინ ჩინელი ინვესტორებიც იყვნენ დაინტერესებულნი, სხვაებიც, თუმცა როგორც BMG წერს, ინტერესი რეგიონის კვლევას ვერ გასცდა და შესაბამისად რაიმე ტიპის კონკრეტული პროექტის სახე მას არ მიუღია. ალბათ ყველაფერს მაინც სწორი დაგეგმვა ჭირდება და შესაბამისად იმგვარად მიწოდება ინვესტორებისათვის. ეს კარგად გამოჩნდა მარტვილის კანიონის ტერიტორიაზე ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციის თემაზე, და ამ რეაბილიტაციაზე სხვათა შორის 465,000 ლარი დაიხარჯება. პირდაპირ გეუბნებით, რომ ამაში ცუდი აბსოლუტურად და არც არაფერი არ არის. თუ არ ჩავთვლით იმას, რომ რეაბილიტაცია სეზონის პიკურ პერიოდში დაიგეგმა. სარეაბილიტაციო სამუშაოები ტურისტული სეზონის პიკს ემთხვევა და ხელშეკრულების გაფორმებიდან 3 თვეში უნდა დასრულდეს. კანიონის ტერიტორიაზე დაგეგმილია სანიტარული კვანძების რეაბილიტაცია, ელექტროგაყვანილობის სისტემის მოწესრიგება, ტურისტული ბილიკეტების შეკეთება და 3 საბავშვო მოედნის მოწყობა. კომპანიების მხრიდან წინადადების მიღების ვადა 30 მაისს იწურება და როგორც გითხარით, 3 თვე ექნებათ ამ არაჩვეულებრივი ადგილის მოსაწესრიგებლად და შესაბამისი სამუშაოების ჩასატარებლად, თორსა იქ ალბათ გადავსებული იქნება ადგილობრივი თუ უცხოელი ტურისტები. ასათვისებელ მიმართულებების ჩამონათვალი იდეაში ვცელით შეიძლება იყოს. მათ შორის ერთ-ერთზე ეკოტურიზმზე დღევანდელი საქმიანი დილის ბოლო ბლოკში მარიამ ადამია ისაუბრებს სტუმართან ერთად და მოდი ჯამში გადავხედოთ ახლა 11 მაისის საქმიანი დილის სპიკერებს და ეთერს და იმედია 10 მაისის ვიდეო ანონსი არ გავა ეთერში.
11 მაისს დილას საქმიანად იწყებენ ლევან გიორგაძე, ეკატერინე მახათაძე, მიხეილ ბატიაშვილი, ინია მაჭარაშვილი და დათო გორგელაძე წიგნის დროს ზურა აბაშიძეს და თამთა მელაშვილს უთმობენ. სტუმრობს სანდრო ასათიანი, მარიამ ადამია, ნატალია ბახტაძეს უმასპინძლებს. დილა საქმიანია TV პირველზე. ისევ ანას მინდა მიმართო, ანა, სხვათა შორის ტურიზმზე გამახსენდა და ისრაელის სახელმწიფოს ეკონომიკისა და ინდუსტრიის მინისტრი ელი კოენი აცხადებს, რომ ებრაელები ცხოვრობენ მთელ მსოფლიოში, მაგრამ სხვაგან მათ არასდროს მიუღიათ ისეთი მასპინძლობა, როგორც საქართველოშია, ასე რომ ისრაელში მცხოვრები ქართველი ებრაელები საქართველოს უყურებენ როგორც თავიანთ მეორე სამშობლოს. და მოკლედ გამყვანი ტურიზმის ყველაზე მოთხოვნად ბაზრებში საქართველოს მხრიდან კი ასე კეთილი მასპინძლები შეიძლება ითქვას, რომ გამოკითხული ისევ სტატისტიკის მიხედვით გამოკითხულებიდან ყველაზე პოპულარული მაინც თურქეთია. 46 კომპანია პოპულარულად სწორედ ამ ქვეყანას ასახელებს, მას ეგვიპტე მოსდევს, შემდეგ არის იტალია, მეოთხე პოზიციას საბერძნეთი იკავებს, ესპანეთი, უნგრეთი, დუბაი და გერმანია არიან ჩამონათვალში. ამერიკის შეერთებული შტატების საჭირო ბიუჯეტის მოცულობის სიდიდის გამო ალბათ გასაგები მიზეზებით ყველაზე მოთხოვნად ჩამონათვალში ყოველ შემთხვევაში ხუთეულში ვერ მოხვდება. შედარებით მცირე რაოდენობის მოგზაურებისათვის ათვისების პერსპექტივით და სხვებისთვის საინტერესო ინფორმაციად, ანუკა ჯოხაძის ძალიან მოკლე კოლაჟი მინდა რომ ახლა საქმიანი დილის მაყურებელს ვაჩვენოთ ქართულ რესტორნებზე, რომელთა მისამართიც ქუჩების დასახელება საკმაოდ განსხვავებულია, მაგრამ ქალაქი ერთი და საერთო. ეს ნიუ-იორკია ქართული სამზარეულოს ფართო არჩევანით. ნიუ-იორკი ის ადგილია, სადაც ქართულ სამზარეულოს მონატრებულ ქართველებსაც და უცხოელებსაც ლათინური ინიციალებით დაწერილი სიტყვები ქუჩაში ბევრგან შეხვდებათ. ეს კი იმის მანიშნებელია, რომ ქართულ ემიგრანტებს და არა მხოლოდ მათ კულინარია შორეული ევროპიდან შუა ნიუ-იორკში რამდენიმე რესტორნამდე ჩააქვთ. ერთ-ერთი ასეთი რესტორანი ოლთვილის გარდენია, რომელიც ქართული სამზარეულოსთვის დამახასიათებელ კერძებთან ერთად სტუმრებს ქართული ფოლკლორის მოსმენის საშუალებასაც აძლევს. აჭარულ ხაჭაპურს ამერიკელები ყველის პატარა ნავს უწოდებენ. სწორედ ასე დაერქვა ნიუ-იორკის ერთ-ერთ ქართულ რესტორანს, რომელიც ყოველთვის მზადაა ადგილობრივ კერძებთან ერთად ამერიკელ სტუმრებს. თუ სტუმრობს მთელი მსოფლიოდან, მათი საფირმო კერძი შესთავაზოს. არც მეტი, არც ნაკლები მენიუს გვირგვინი აქ აჭარული ხაჭაპურია. გვინდა რომ გავუძიაროთ ქართული კერძები ამერიკელებისთან. Perfecto. ქართული სამზარეულოს მოყვარულების გამასპინძლებელ შტატებში არც სხვა ქვეყნის მოქალაქეები ერიდებიან. ეს შონი და მაკენზი არიან, რომლებიც 2 წლის განმავლობაში საქართველოში ცხოვრობდნენ და აქაური კულტურით, სუფრის წესჩვეულებებით და სამზარეულოთი მოხიბლულებმა ამერიკაში მოძრავი რესტორანი კარგი გოგო გახსნეს. მიგვარს ჩამა ამ რესტორანში. ტრადიციული სანელებლებისა და არომატის საშუალებით რედ კომპასის შეფზარეული კერძსამზადებს, რომლითაც სტუმრებს ტრადიციულ ქართულ და ევროპულ სამზარეულოს 21 საუკუნის ამერიკაში აცნობს. თუ ნიუ-იორკში მოხვდებით, წითელ კომპასში სტუმრობისას მასპინძელი რამდენიმე სახის წითელ ღვინოსაც შემოგთავაზებთ. ეს ის ადგილია, სადაც ქართული ხელწერით ნიუ-იორკული სტუმართმასპინძლობისთვის კარის შეღება ნამდვილად ღირს. გარდა იმისა, რომ დარწმუნებული ვარ, კარგი საუზმის გემრიელ მადაზეც მოგიყვანდათ ანუკა ჯოხაძის ეს სიუჟეტი. ნიუ-იორკითაც დატკბებოდით. აქედან მივესალმები ძალიან ბევრ ჩემ მეგობარს, რომლებიც ამ რესტორნების მეპატრონეები, მენეჯერები, თუ უბრალოდ ქართული რა ვიცი, კულინარიის გამავრცელებლები არიან. მე უაღრესად მოხარული ვარ, რომ მათი ბიზნესი
სოფლიოს დედაქალაქში, რომელსაც ხშირად ნიუ-იორკს უწოდებენ, შედგა და წარმატებები ქართულ სამზარეულოს, ქართულ რესტორნებს და ყველაფერ ქართულს შეერთებულ შტატებშიც. ამასობაში ქართული დაფნის ექსპორტი 15%-ით ზრდას გეგმავს და კომპანია დაფნის ფოთოლს ამზადებს და 100%-ით ექსპორტზე გააქვს. ამ კომპანიის დირექტორი მამუკა ალფაიძეა და იგი აცხადებს, რომ გასულ წელს ექსპორტზე 170 ტონა დაფნის ფოთოლი გავიდა. ექსპორტი უკრაინაში, ყაზახეთში, ყირგიზეთში, რუსეთში და ყოფილი დსთ-ს ჩვენთვის დსთ-ს ყოფილი არის. დსთ-ს ქვეყნებში ხორციელდება და მცირე რაოდენობა გადატვირთულია ასევე ბულგარეთშიც. გუშინ საინტერესო ამბავი გითხრა გიორგი ჩიქოვანმა საქმის კურსის სტუდიაში ეკონომიკის სამინისტროს მთლად ელონ მასკის საქართველოში ჩამოყვანა სურს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროსა და კომპანია ტესლას შორის მოლაპარაკებები მიმდინარეობს. როგორც მინისტრის მოადგილე გითხარით კიდეც ბრძანა ეთერში ელონ მასკი საქართველოში დაპატიჟეს და მოლაპარაკებების პირველი ეტაპი მაისის ბოლოს გაიმართება. ისე კარგი პერიოდია მასკის მოსაპატიჟებლად, სერიოზული პრობლემებშია და შეიძლება ჩამოვიდეს კიდეც. პიარი ნამდვილად მაგარიც გამოსდის. საქართველოს პოსტის ხელმძღვანელი კი მას შემდეგ რაც საქართველოს პოსტის ხელმძღვანელი საპოსტო ჰაბების შექმნის ინიციატივით გამოდის. ეხლა აბა რა გეგონა თქვენ? მოხვდა კაცი პირდაპირ არც მეტი არც ნაკლები Forbes-ის ყდაზე, გახდა ლიონ ჩიკვაიძე, ვეღარ ეტევა საქართველოს მასშტაბებით და აგერ რეგიონალური ჰაბის ინიციატივითაც გამოვიდა სტამბულში და მან ეს მსოფლიო საფოსტო კავშირის მიერ ორგანიზებულ ფორუმზე World CEO Forum 2018 ეს არის UPU ეს ორგანიზებული გააჟღერა ეს ამბავი და ეს არ არის ყველაფერი ვიქოქებით და ვიწყებთ მოკლედ თქვენთვის შრომას და გარჯას დილიდან. ტურიზმის თემა ბიზნეს სიახლეებშიც გრძელდება რამდენიმე წუთში ბრენდული სასტუმროების ჩამონათვალი, რომელიც წელს კახეთის სასტუმრო ჰოსპიტალიტის ინფრასტრუქტურას მიემატება და ის შესაბამისი სამუშაოები, რასაც ინფრასტრუქტურის სამუშაო გასწევს. ქარის ელექტროსადგურის ქონების დაზღვევა დავების საბჭოს განხილვის საგანი გახდება. სოციალურად დაუცველი ახალგაზრდების დასაქმების ხელშეწყობის პროექტის ფარგლებში $9 მილიარდზე მეტი გაიხარჯება. ფოთში ვალერიან გუნიას სახელობის პროფესიული სახელმწიფო თეატრის შენობის ექსპერტიზისა და რეაბილიტაციის პროექტის შესადგენად მერიის მიერ გამოცხადებული ტენდერი ჩაიშალა. ამის მიზეზად პროექტისთვის განსაზღვრული თანხის სიმცირეს უკავშირებენ. ადგილობრივი ბიუჯეტიდან თეატრის საპროექტო სამუშაოების ჩასატარებლად აპრილის დასაწყისში 30,000 ლარი გამოიყო. არადა სამუშაო დიდია ჩასატარებელი და მერია უახლოეს მომავალში ტენდერის ხელმეორედ ჩატარებას გეგმავს. თუმცა თეატრის დირექტორი არ არის ასეთი ენთუზიაზმით ახსავსე. ბატონი გუნია აცხადებს, რომ შეიძლება და არის საფრთხე, ტენდერი მეორეჯერად ჩაისალოს, ანუ იგივე შედეგით დასრულდეს. მისთვის გაუგებარია, რატომ არ გააფორმა მერიამ პირდაპირ წესით ხელშეკრულება სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროსთან, თან ამის სრული უფლებამოსილებაც ჰქონდა. ცხადია და ექსპერტიზა, ეხა ექსპერტიზის სამუშაოებია 30,000 ლარია. ვინ მოიკლავს 30,000 ლარის გულისთვის თავს, როცა 2014 წელს შენობა ჩვენი გადასახადის გადამხდელების ხარჯზე 11 მილიონ ლარად სრულად გაუკეთდა რეკონსტრუქცია და ზუსტად 3 წელიწადში ის უკვე თუ უფრო ნაკლებში სარეაბილიტაციო იყო. სატირალია ნამდვილად სასაცილოც რომ არ იყოს. კარგი, ანა ლაპიაშვილის დროა, იგი გაცილებით უკეთეს თემებს გვეტყვის. დღეს დილიდან დარწმუნებული ხარ. ანა წარმატებული ეთერი. მადლობა, წარმატებული და ბედნიერ დღეს უსურვებ ჩვენს მაყურებელსაც და ბიზნეს სიახლეებით, რა თქმა უნდა, საინტერესო ინფორმაციების აღჭურვისათვის სულ რამდენიმე წამში ვართ პირდაპირ ეთერში.
ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზით სარგებლობა მგზავრებს 2019 წლიდან შეეძლებათ. ამის შესახებ აზერბაიჯანის რკინიგზის ხელმძღვანელმა ჯავიდ გურბანოვმა განაცხადა. ის აღნიშნავს, რომ მგზავრების გადაყვანა მას შემდეგ დაიწყება, რაც შტადლერის სამგზავრო მატარებლების შეკვეთას მიიღებენ. მე შევხვდი შტადლერის წარმომადგენლებს, რომლებმაც მითხრეს, რომ მატარებლები უკვე 2019 წლის დასაწყისში მზად იქნება, ამბობს გურბანოვი. ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზა ოფიციალურად შეგახსენებთ გასულ წელს გაიხსნა. ქარის ელექტროსადგურის ქონების დაზღვევა დავების საბჭოს განხილვის საგანი გახდება. კომპანია საქართველოს სადაზღვევო ჯგუფი იმ ტენდერის პირობებს ასაჩივრებს, რომელიც შპსე ქართლის ელექტროსადგურმა კომპანიის ქონების დაზღვევის მიზნით გამოაცხადა. სატენდერო პირობებით მონაწილე სადაზღვევო კომპანიას ბაზარზე მუშაობის 3 წლიანი გამოცდილება მოეთხოვება, რასაც საქართველოს სადაზღვევო ჯგუფი არ ეთანხმება. კომპანიის საჩივარში აღნიშნულია, რომ ტენდერის პირობები ეწინააღმდეგება ჯანსაღი კონკურენციის პრინციპს. ასევე კომპანიაში განმარტავენ, რომ ჯერ კიდევ 2017 წლის ბოლოს ბიზნეს ომბუდსმენმა გასცა რეკომენდაცია, რომ შესყიდვების დროს სადაზღვევო კომპანიებს არ მოსთხოვონ მუშაობის გამოცდილება, რადგან ეს დისკრიმინაციულია. სადაზღვევო ჯგუფი სწორედ ამ რეკომენდაციის შესრულებას და სატენდერო პირობების შეცვლას მოითხოვს. სოციალურად დაუცველე ახალგაზრდების დასაქმების ხელშეწყობის პროექტის ფარგლებში საქართველოს 4 ახალგაზრდული კავშირი ფინანსური მხარდაჭერის სახით 9 მილიარდ ლარზე მეტს მიიღებს. გიორგი კვირიკაშვილი ამბობს, რომ პროექტს განათლების სამინისტრო, ეკონომიკის პროგრამის, ევროკომისიის პროგრამის ფარგლებში და საერთაშორისო ორგანიზაციის გადაარჩინე ბავშვები ნიდერლანდები მხარდაჭერით ახორციელებს. მისივე თქმით, უახლოეს დღეებში გამოცხადდება ახალგაზრდული იდეების კონკურსი და მისი დაფინანსების მოცულობა დამატებით კიდევ 750.000 ლარი იქნება. პროექტი, რომელიც ითვალისწინებს სოციალურად დაუცველი ახალგაზრდების, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ახალგაზრდების სამეწარმეო უნარების განვითარების ხელშეწყობას, მათთვის საგანმანათლებლო შესაძლებლობების გაფართოებას და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, დასაქმების პოტენციალის ზრდას, განსაკუთრებით ამ ნიშაში. პროექტის ფარგლებში საქართველოს 4 ახალგაზრდული კავშირი ფინანსური მხარდაჭერის სახით მიიღებს 9 მილიონ ლარზე მეტს, რათა მათ სოციალურად დაუცველი ახალგაზრდების დასაქმების შესაძლებლობებზე იმუშაონ. მათ შორის განხორციელდება ახალგაზრდობაზე ორიენტირებული შრომის ბაზრის შეფასება და ევროპული პრაქტიკის გათვალისწინებით შესაბამისი სატრენინგო მოდულების და ონლაინ პლატფორმების შემუშავება. საჭირო უნარების განვითარების მიზნით დაუსაქმებელი და სოციალურად დაუცველი ახალგაზრდების მომზადება, გადამზადება მოეწყობა ქვეყნებს შორის ახალგაზრდების დასაქმების პრაქტიკის გასulis ღონისძიებები და სწორედ ეს არის ის, რაც ამ ახალგაზრდებს სჭირდებათ, რომ მათ განივითარონ ის უნარები, რომლებზეც არის ყველაზე დიდი მოთხოვნა, მათ შორის ის სპეციალური უნარები, რომელიც დასაქმებას უკავშირდება. პრემიერ-მინისტრმა საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელი დირექტორის თანამდებობაზე გოგიტა თოდაძე დანიშნა. თოდაძე საქსტატის საბჭოს წევრის ვაკანტურ თანამდებობაზე კონკურსის წესით არის შერჩეული და ის 7 მაისს სხდომაზე საქსტატის საბჭომ საბჭოს თავმჯდომარედ აირჩია. ლისის ტბაზე კინოქალაქი აღარ აშენდება. ლისის ტბის მიმდებარედ კინოქალაქის გაშენებას თბილისის მერის ყოფილი შემადგენლობა ფიქრობდა, თუმცა კახაკალაძის მთავრობამ ლისზე ამ პროექტის განხორციელება მიზანშეუწონლად მიიჩნია. ადგილი, სადაც კინოქალაქი უნდა გაშენებულიყო, რეკრეაციულ ზონაში მდებარეობს, შესაბამისად ახალი რეგულაციებით პროექტის შეზღუდვის ზონაში ხდება. პროექტს თბილისის საკრებულოს დეპუტატების მხარდაჭერაც ჰქონდა მისი დამტკიცებისას. კახეთს კი წელს ახალი ტურისტული ობიექტები შეემატება, მათ შორის ცნობილი სასტუმროების ბრენდები, ისეთები როგორიც არის Redisoni და Holiday Inn. სასტუმროების სტუმრებს უკვე მიმდინარე წლიდან მიიღებენ. 2019 წელს კი კახეთის რეგიონს კიდევ 2 სასტუმროს ბრენდი Golden Tulip და Villa Gold შეემატება. კახეთის გუბერნატორის ადმინისტრაციის ინფორმაციით, გარდა ახალი ობიექტების მშენებლობისა, მიმდინარეობს ლობოტა რეზორტის საერთო ინფრასტრუქტურის განვითარებაც. დაგეგმილია საწორების რაოდენობის გაორმაგება
რაც ადმინისტრაციის ინფორმაციით რეგიონში გაზრდილი ტურისტული ნაკადებისათვის აუცილებლობას წარმოადგენს. გუბერნიაში აღნიშნავენ, რომ მათი მოლოდინით თუშეთის განვითარება და შესაბამისი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება კიდევ უფრო გაზრდის ტურისტულ ნაკადს და შედეგად მალე კახეთი 4-ვე ტურისტული სეზონის მასპინძელი მხარე იქნება. ბაკურიანში კი ზამთრის სეზონისათვის ემზადებიან სამუშაო არეალი საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა მუნიციპალური განვითარების ფონდის და მთის კურორტების ხელმძღვანელებმა დაათვალიერეს. ქუჩების და ტროტუარების მიტარბის საბაგირომდე მისასვლელი გზის რეაბილიტაცია და საპარკინგე სივრცეების მშენებლობა, ბაკურიანის შემოვლითი გზის პროექტირება და მშენებლობა, მრავალფუნქციური ყინულის მოედნის მოწყობა, ეს არის დაგეგმილი პროექტების არასრული ჩამონათვალი. პროექტები საბიუჯეტო თანხებით მსოფლიო ბანკის და ევროპის საინვესტიციო ბანკის ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდება. TBC ბანკის აგროფორუმები რეგიონებში გრძელდება და კახეთიდან უკვე შიდა ქართლში განსხვავებული თემატიკით ინაცვლებს ამჯერად ფორუმი გორში გაიმართება. დამწყებ ფერმერებს და სოფლის მეურნეობაში ჩართულ პირებს კი შესაძლებლობა ექნებათ, რომ თევზის მოვლა მოშენების შესახებ უახლეს ინფორმაციას გაეცნენ და მათთვის საინტერესო კითხვებზე დარგის ექსპერტებისგან ამომწურავი პასუხები მიიღონ. VTB ბანკი და უნიკარდი მომხმარებელს ერთობლივ სადებეტო ბარეთს თავაზობენ. VTB ბანკის ინფორმაციით, ბანკი იძლევა ქულების დაგროვების შესაძლებლობას საქართველოში ნებისმიერ სავაჭრო და მომსახურების ობიექტებში ანგარიშწორებისას. მათივე ინფორმაციით ეს ბარათი საბანკო ბარათისა და უნიკარდის ბარათის ყველა ფუნქციას აერთიანებს. ქულები გროვდება და ამ ბარათით ნებისმიერი ბანკის პოსტერმინალში ანგარიშწორებისას თუ სავაჭრო ან მომსახურების ობიექტში გადახდისას ამავდროულად არის უნიკარდის პარტნიორი ობიექტიც, მომხმარებელს დამატებითი ქულები უკვე ობიექტთან შეთანხმებული პირობების მიხედვით დაერიცხება. ბარათის დამზადება და მომსახურება კი შესაბამისად მსურველებისათვის უფასოა. ბარათის მიღება VTB ბანკის ნებისმიერ ფილიალში ან უნიკარდის მომსახურების ცენტრებშია შესაძლებელი. სანამ სავალუტო მიმოხილვაზე გადავალთ, საქმიან დილაში 11 წლის ძაღლის ისტორია უნდა მოგიყვეთ. სტარტაპერი რინგო თავის იდეით ძაღლის პატრონებს ქალაქის სუფთა სახით შენარჩუნებაში ეხმარება. ინოვაციური იდეის გასახორციელებლად კი რინგოს მისი მეგობარი დაეხმარება. ბაზარზე 4 ფეხა მეგობრების მეპატრონებისათვის ხელნაკეთი ქისები გამოჩნდა. თბილისელი ძაღლი რინგო საკუთარი სტარტაპით და ვიდეო დღეურით ნილონ გურაშვილის სიუჟეტში მოხვდა. A lifetime is not long enough to show you what you mean to me. რინგო რასაც თავის ვიდეო დღეურებში ყვება არის სრული სიმართლე და ჭეშმარიტება, არაფერს არ იტყუება. დაიბადა საქართველოში, გაიზარდა აქ, მაგრამ ყოველთვის გული შეტკიოდა აქაურობაზე, თუმცა ნახევარი ცხოვრება გავატარეთ ევროპაში. ეს რინგოა, მრავალ ქვეყანა მოვლილი, უკვე ასაკში შესული და სიბრძნისკენ მიმავალი ძაღლი. 11 წლის ასაკში თამამად შეუძლია თქვას, რომ ცხოვრებაში ყველაფერი გააკეთა, ისიც კი, რაც მის ძალებს აღემატება. უყვარს პატრონი, ზრუნავს წლენახევრის დაზე, თამაშობს ძაღლებთან იმოგზაურა ევროპაში, ისეირნა იახტითაც კი და დაისახა იდეაც, რომელიც ძაღლმა საქმე დაქცია. საპენსიო ასაკში ქალაქის სამსახურში დგას და იდეის განხორციელებას ახალგაზრდული შემართებით ჩაება. ყველაფრის მოწმედა, შემსწრეარი და ძალიან მიყვარს და მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრება რინგოს უკავშირდება. ხო და თურმე რა სერიოზული პრობლემები აწუხებდა მას და არ მეუნებოდა და მხოლოდ ეხლა, როდესაც სამშობლოში დაუბრუნდით, აღმოჩნდა, რომ ერთი დიდი დიადი იდეის გარშემო ტრიალებდა, კაიხანი ტრიალებდა და ბოლოს გააკეთა ესეთი კამპანია ჩემი დახმარებით. ბევრი ფიქრის შემდეგ რინგომ ბიზნეს პარტნიორთან ერთად ქალაქზე ზრუნვა და ბუნების გაფრთხილება გადაწყვიტა და შექმნეს ნივთი, რომელიც ძაღლების პატრონებს დაეხმარება გახადონ ქალაქი უფრო სუფთა. ეს სპეციალური ხელნაკეთი ქისაა, რომელშიც 20 წელი ბიოდეგრადირებადი ერთჯერადი პარკია მოთავსებული, რომელიც ძაღლის ფეკალიების ასაწმენდადაა განკუთვნილი. რინგოს სოციალური სტარტაპის ფუნქციონირებასა და მომხმარებელთან სწორ კომუნიკაციაში ნესტანი, მისი მეგობარი ეხმარება. ამ ცნობიერების ამაღლებისთვის იღწვის რინგო ფაქტიურად რა, რომელიც დაბერდა 11 წლის კერა და 11 წლის ნახევრისაა უკვე და რაც შეუძლია იმას აკეთებს. რინგოს ქისის იდეა ძალიან მომეწონა, ეხლა უცებ შემთხვევით გავიგე და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ მე და თომა ძალიან ხშირად გქონია შემთხვევა, როცა
აქვს სეირნობთ, მინდორში გვინდა რომ გადავიდე წამოწვე და უცებ შეიძლება ძაღლის ფეკალიები დაგხვდეს. ამიტომ ძალიან კარგია, როცა ცხოველი ყავს და უვლიეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, იგივეა რომ ბავშვი ყავდეს, მაგრამ ასევე ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა რომ მოუვარო ბოლომდე და სხვას არ შეუქმნა დისკომფორტი. პრობლემა, რომელიც ჩვენს ქალაქში ყოველთვის მძვინვარებდა და მძვინვარებს, არის ფეკალიებისგან დაბინძურებული ქუჩები და ცალსახად არ იმსახურებს თბილისი ამდენ ჭუჭხსა და ნაკავს. სწორედ ამ პრობლემის გადასაჭრელად 11 წლის რინგო ჩვენი ქალაქის სამსახურში ჩადგა. Only miss the sun when it starts to snow. Only know you love her when you let her go. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. რინგო რომ კომფორტულად იყოს, ამინდიც უნდა იყოს შესაბამისი. გარემოს ეროვნული სააგენტო კი დღევანდელ დღეს გვეუბნება, რომ ცოტა ბევრ წვიმას ველოდებით მთელი საქართველოს მასშტაბით. ამიტომ განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმა, ზოგანი ელჭექი და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში შესაძლოა იყოს სიტყვა. ციქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში იწვიმებს და იქნება 19 გრადუსი, ისევე როგორც ბათუმში, ოღონდ აქ 20 გრადუსს ელოდებიან. ქობულეთშიც ანალოგიურად ხანმოკლე წვიმა და 20 გრადუსია მოსალოდნელი. სუსტად ასეთივე ამინდი იქნება ფოთშიც. ქუთაისში ხანმოკლე წვიმა და 23 გრადუსი იქნება, ზუგდიდში 21 გრადუსი დაფიქსირდება და აქაც იწვიმებს, ისევე როგორც ოზურგეთში და ონში, თუმცა შესაბამისად 22 და 18 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში. გორში იწვიმებს და 23 გრადუსი დაფიქსირდება, ცხინვალში 22 გრადუსი, რა თქმა უნდა, წვიმასთან ერთად, მარნეულში 25 გრადუსი იქნება, აქაც იწვიმებს, რუსთავში ასევე 25 გრადუსი და წვიმა მოსალოდნელი, ახალციხეში 21 გრადუსი, წვიმა და ელჭექი ერთად, ბორჯომში 20 გრადუსი იქნება და ხანმოკლე წვიმას ელოდებიან, ბაკურიანში 15 გრადუსი დაფიქსირდება, ახალქალაქში 14 და სტეფანწმინდაში 13 და სამივე შემთხვევაში წვიმა მოსალოდნელი. თელავში იწვიმებს ელჭექის პარალელურად და 23 გრადუსი იქნება. თბილისში დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, ხანმოკლე წვიმას ველოდებით და აქაც ელჭექით, დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს და მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში ამ პარასკევ დღეს იქნება 24 გრადუსი. უქმეებზე როგორი ამინდი იქნება, ამას უკვე ცოტა მოგვიანებით მთლად გრძელვადიანი ამინდის პროგნოზიდან შეიტყო. თუ დაკვირვები ხარ, შენი პროგნოზები სრულდება თუ არა? აი მე დღის განმავლობაში აკვირდები რა თქმა უნდა კი. ანუ სრულდება? რა თქმა უნდა კი. და შენ თვლი რომ შენი პროგნოზები სრულდება? არა, გარემოს დაცვის ეროვნული სააგენტო. მადლობა SEU Development წარდგენისთვის. ჩვენ რეკლამის შემდეგ უკვე დაგიბრუნდებით. ძალიან საინტერესო სოციალური კამპანიის შესახებ მოგითხრობთ და კომპანია სოკარის მესვეურები იქნებიან ჩვენთან ერთად. დაგველოდეთ, სულ რამდენიმე წუთში ეთერში ვართ. 11 მაისს დილას საქმიანად იწყებენ ლევან გიორგაძე, ეკატერინე მახათაძე, მიხეილ ბატიაშვილი, ნინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე წიგნის დროს ზურა აბაშიძეს და თამთა მელაშვილს უთმობენ. კოსტუმრობს სანდრო ასათიანი, მარიამ ადამია, ნატალია ბახტაძეს უმასპინძლებს. დილა საქმიანია TV პირველზე. კომპანია სოკარმა კიდევ ერთი ახალი სოციალური კამპანია წამოიწყო, რომელიც საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას ემსახურება და ქვეითებს მოუწოდებს ისარგებლონ მიწისქვეშა გადასასვლელებით, ხიდებით და ზებრა გადასასვლელებით. ეს იმისთვის, რომ თავი საფრთხეში არ ჩაიგდონ ამავე ადამიანებმა და არ გადავიდნენ სამანქანო გზაზე. ამ კამპანიის დეტალები და შედეგები ერთად ნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. შენი გზა. ასე დაერქვა სოკარის ახალ სოციალურ კამპანიას, რომელიც საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლებას ემსახურება და ქვეითებს მოუწოდებს. შორი გზა მოიარონ, შუქნიშანს დაელოდონ და შინ მშვიდობით მივიდნენ. ხიდების, მიწისქვეშა გადასასვლელებისა და ზებრის პოპულარიზაციის მიზნით კამპანიის ალეგორიად ანგელოზები და ეშმაკები შეირჩა. ექსპერიმენტის მიზანი კი იყო ანგელოზებს ეჩვენებინათ მოქალაქეებისათვის სწორი გზა, რომელიც აარიდებდა მათ საფრთხეს და აიძულებდნენ უსაფრთხოდ გადაადგილებას. ეშმაკები კი პირიქით აკეზებდნენ არასწორად მოქცევას და სამანქანო გზით სარგებლობას ურჩევდნენ. ძალიან საინტერესო
დასაყურებელი იყო, იმიტომ რომ ხალხის რეაქცია მართლა ისეთი, ანუ მართლა გაოგნებულები იყვნენ ამ ჩვენი ანგელოზების და ეშმაკების დანახვით და თან ანუ იყვნენ ვიღაცები ამბობდნენ, რომ აი სოვსო ბოლოჯერ გადავდივარ და მეტი აღარ ვიზავ, მაგრამ მაინც თითქოს მაინც აკეთებდნენ ამ მსგავსობას, ასე ვთქვათ. იმისათვის, რომ კამპანია უფრო მასშტაბური გამოსულიყო, სოციალურ მედიაში ჩაიშვა ვიდეო რგოლი და ასევე მოეწყო სპეციალური ლოკაციები. მათ შორის შეხვდებოდით კინოხიდს, ნატრის ხიდს, სათამაშო ზებრასა თუ სტრიტ არტით გაფორმებულ მიწისქვეშა გადასასვლელს. იმის ხაზგასასმელად, რომ თუ კი ქუჩას არ გადაგვეთ, 2 წუთს არ მოიგებ და საფრთხეში არ ჩაიგდებ თავს, გრძელი გზა შესაძლოა უფრო საინტერესო და თავგადასავლებით დატვირთული აღმოჩნდეს. ჩემი დანიშნულება როგორც ანგელოზის იყო ის, რომ რაც შეიძლება მეტი ხალხი გადაგვერჩინა, ასე ვთქვათ, ჭყალებში. იმიტომ რომ გადადიან ისეთ ადგილებში, სადაც არ უნდა გადავიდნენ და გვჭირდება ჩვენ ესეთი კამპანიები. და ჩვენ ვეხმარებით ადამიანებს, რომ გადავიდნენ ზებრაზე, მიწისქვეშად ისარგებლონ და ასეთი ხიდებით. ნომერ პირველი ლოკაცია ავლაბარი იყო, სადაც ნატრის ხიდი მოეწყო და ქვეითებს სურვილის ჩაფიქრების პარალელურად შეეძლოთ ფერად-ფერადი ნაჭრებით მოერთოთ კონსტრუქცია, რაც ერთგვარი ჯილდოც იყო მათთვის, ვინც სწორ გზას ირჩევდა. მეორე ლოკაციად ვაჟა-ფშაველა და კინოხიდი შეირჩა, სადაც ნებისმიერ გამლელს შეეძლო ეყურებინა რეალობისათვის თუ როგორ იგდებენ ადამიანები თავს საფრთხეში და სიზარმაცისა თუ დროის დაზოგვის მიზნით ქუჩას პირდაპირ სამანქანო გზაზე კვეთენ. ასევე კამპანიის ფარგლებში მოხდა ჭავჭავაძის მოედანზე განთავსებული ზებრა, სადაც გადამსვლელებს შეეძლოთ მოლოდინის რეჟიმში ჯეირანი ეთამაშათ და ბოლოს თავისუფლების მოედანი და მიწისქვეშა გადასასვლელი შეირჩა, სადაც გამლელებს ცარცის დაფაზე და მოხატულ კედლებზე საკუთარი კვალის დატოვება შეეძლოთ. რეალურად იმედი გვაქვს, რომ ამ კამპანიით რაღაცა შევცვლით, რადგან ჩვენი წინა კამპანია გაატარე, რაღაც მხრივ წაეხმარა ადამიანებს, მძღოლებს იმის გაცნობიერებაში, რომ ზებრაზე ადამიანები გაეტარებინათ. ინფორმაციისთვის სოკარმა კიდევ ერთი სოციალური კამპანია განახორციელა სახელწოდებით გაატარე, რომელიც ასევე საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლებას ემსახურებოდა და მძღოლებს საგზაო წესების დასვისაკენ და ზებრაზე ქვეითთა უფლებების დაცვისაკენ მოუწოდებდა. და ესეთი სწორი გზით ვაგრძელებთ საქმიანი დილის ეთერს და ვაგრძელებთ სტუმრებთან ერთად ლევან გიორგაძე, კომპანია სოკარ ჯორჯია პეტროლიუმის დირექტორი და ეკატერინე მახათაძე, კრეატიული სტუდია იდეალისტის წარმომადგენელი გსტუმრობს საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა სტუმრებისა და მადლობა ამ არაჩვეულებრივი კამპანიისათვის, რომელიც ასევე არაჩვეულებრივი და მხიარული დასაწყისი აღმოჩნდა ჩვენი დღევანდელი შეხვედრის. ეს არ არის პირველი, მანამდე იყო როგორც სიუჟეტის ბოლოს აღინიშნა, გაატარე კამპანია, ასევე არაჩვეულებრივი ვიდეო რგოლებით, რომელიც სოციალური ქსელით დაიპყრო. რა შედეგები მივიღეთ და როგორი იყო რეაქციები, ცოტა უფრო მეტი დეტალი, იმიტომ რომ როგორც ხვდები, ბევრი მხიარული შემთხვევა გადაგხდებოდათ. #შენი გზა. შენი გზა თუ გაატარე ჯერ რომელზე? რომელიც გვინდა. დავიწყოთ. გაატარე იყო პირველი, ამიტომ გაატარე შეგვიძლია ვთქვათ ორი სიტყვა. გაატარა იყო ძალიან ფერადი და ხალისიანი და ზოგადად ვცდილობთ, როცა ესეთ პრობლემურ მესიჯებს ვეხებით, ვიყოთ თან პოზიტიურები, რომ ხალხისთვის უფრო მარტივი იყოს ამის მიღება. და გაატარეს მერე, ანუ სულ სამწუხაროდ ამის სტატისტიკა არ არსებობს საქართველოში, რომ რამდენი გადადიოდა ქუჩაზე არასწორად და დღესდღეობით ახლა ანუ როგორ უთმობენ გზას მძღოლები. თუმცა ბევრის გამსმენია გარშემო, რომ კი, სხვათა შორის ადრე რო არ ჩერდებოდნენ, ახლა მიჩერდებიან და მატარებენ და ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ ეგება ახლა მეორე მხრიდანაც შევეშველოთ და ახლა უკვე ადამიანებს უთხრათ, რომ სწორ გზაზე გადავიდნენ, რომ იმ მძღოლებსაც, რომლებიც ესე უკვე ჩერდებიან და გზას უთმობენ, იმათაც არ ღიზიანდებოდნენ, იყო ეგეთი ის. ღიზიანდებოდნენ, ანგელოზებს და ეშმაკებს რო ხედავდნენ, თუ მძღოლები რომლებიც. თუნდაც იგივე მძღოლები ან რომ მოდიოდნენ შეხებაში ანგელოზებთან ან ეშმაკებთან. ხო, ეს ანგელოზები და ეშმაკები საერთოდ ეს იყო ეს ავიღეთ და პირდაპირ ქალაქში გავუშვით, სანამ ამ ვიდეო რგოლს გადავიღებდით. უბრალოდ ეს ექსპერიმენტად გავუშვით, ვიყავით ოკრიბაში, ერთ-ერთი ისეთი ყველაზე ხალხმრავალი ადგილია, სადაც ესე სუგიჟებით გადადიან ზუსტად ხიდის ქვეშ. კიდევ ვიყავით გლდანში და ჭავჭავაძეზე და ეპიცენტრები ავირჩიეთ ისეთი ცენტრა, ხო, დავიპყარით, შევუშვით პირდაპირ ბრძოლის ველზე ანგელოზები და ეშმაკები და ანგელოზებს ვუთხარით, რომ მოდი ანახეთ სწორი გზა და ეგება დაგიჯერონ და გავუშვით იქ სადაც საჭიროა და ეშმაკები პირიქით უნდა წაექეზებინათ და მიყვებოდნენ ერთად, გადარბოდნენ, ხელზე ხელს ურტყავდნენ და ძალიან საინტერესო იყო მართლა, იმიტომ რომ ხალხი იყო ჯერ ერთხელ გაუცებულები იყვნენ ამ ანგელოზების დანახვაზე და ეშმაკებს ცოტა უფრთხოდნენ
და ხალხი იყო მართლა ფიქრდებოდნენ, სავით, თითქოს რომ ამბობდნენ, რომ კი აღარ გადავალ, ან რა კარგი კამპანია, ესენი უნდა გვედგეს მაინც თავზე რომ ამას მივხვდათ, რა ვიცი მე. მაინც ანგელოზიან ეშმაკი გამოგესახა. რა იყო სოკარის იდეა, როდესაც გადაწყვიტა რომ ასეთი კამპანიები გაეკეთებინათ? სოკარი ზოგადად ძალიან აქტიური არის სოციალურ პასუხისმგებლობის კუთხით, მაგაში დეტალებში არ ჩავალ და როგორც ელემენტურად რა ვიღოთ, მიგვაჩნია რომ გზაზე რა ხდება ზოგადად ჩვენი ინტერესის სფერო არის, იმიტომ რომ ჩვენ ვართ კომპანია, რომელიც არ მიყვარს საწვავის კომპანია არ ვართ, ვართ კომპანია, რომელიც მცხოვრებს ვეხმარებით გზაზე. როდესაც მცხოვრები არის გზაში, ჩვენ მათთან ერთად ვართ. შესაბამისად გზები არის ჩვენი ინტერესის სფერო და მოძრაობის წესები ერთ-ერთი თქვა რაღაცა Facebook-ზე გვაქვს ზოგადად ინფორმატიული რუბრიკა, სადაც მოძრაობის წესებს ვაცნობ და მე ეს ყველაზე დიდი პრობლემა იყო ესეთი დანახვით, რასაც უყურებდა, ისედაც მახსოვს რაღაც გადაცემა იყო, სადაც წარმომადგენელი იყო, საუბრობდა ძალიან ბევრი არის ავტობუს აგზაოს შემთხვევა იმის და გამო, რომ ან მძღოლი არ უთმობს ზებრაზე, ან ქვეითი არ გადადის სწორად ამ ჯამში. ამის პრობლემატიკა ამოტივტივდა თქვათ ასე თქვათ ინდონეზე რომ ტელევიზიაში საუბარი იყო ამაზე მახსოვს ხე სიუჟეტი უცბად არ მახსოვს სად იყო და შესაბამისად გადაწყდა რომ რაღაც დონეზე ამ ნაწილში ჩავერთოთ კომპანია და სახალისო რგოლებით თუ კამპანიებით ქალაქს გავაგებინოთ რომ არსებობს ყველაზე მაგარია მაინც გაატარიდან შენ გზამდე რომ რაც ეკაყვება რომ მაინც იყო გამოხმაურება რა ანუ რაღაცა უკეთესები თუ გავხდებით ამ კუთხით არის ძალიან მაგარი ზანკა იდეაში მიზანიც ეგ არის და ეგ არის მიზანი და მაგის გარდა ხა მე დარწმუნებული ვარ რომ ერთი კომპანია და ამ დონის კომპანიამ შეიძლება სუნთლიანად ვერ შეცვალოს ცნობიერება მთლიანად მაგრამ ნაბიჯ ახლა ერთი კომპანია რომ დაიწყებს და ვთქვათ რაღაცა შედეგი დაიდება შემდეგ მეორე კომპანიამ შეიძლება აიტაცოს ასევე ვთქვათ ხო და გააკეთოს რაღაცა სხვა მხრიდან ან მშობა სხვა მხრიდან მაგალითად ალდაქს ქონდა თუ არ ვწდები რა კარგი მცხოვრებს აჯილდოვებენ. კი. ანუ ეს ჯაჭვური რეაქციები რაღაც დონეზე ჩავერთვებით ყველანი ერთად და ვიზრუნებთ იმაზე, რაც ჩვენთვისვე არის მნიშვნელოვანი და ჩვენთვისვე არის კარგი. ერთად მე მგონი რაღაც დონეზე გავალთ, იმიტომ რომ ცნობიერება და ინფორმირება არის ყველაზე ეფექტური შედეგი ზოგადად პრობლემის მოგვარების და რაც ხდება გზაზე ყველაფერი საინტერესოა სოკარისთვის. ნიშნავს იმას თუ არა რომ შეფარულად აანონსებ მომავალ რაიმე კამპანიებს კიდე იდეები ბევრია? არ ვიცი ხა ეს ეკასთან თუ შეთან თუ როგორ მოდი როგორ მუშაობთ ხა ჩვენ და ეკა ვთქვათ როგორ მუშაობთ ამ გარდა იმისა რომ თუ რაიმე დამოუკიდებლად იდეები აგენერირებენ ეს ხალხი იდეალისტი ხო აგენერირებენ იდეების თელსია გვაქვს იდეების გენერირება ხდება აქტიურად ჩვენ მე ვისმენთ ამ იდეებს და ნუ იქიდან ასევე არის რაღაცები თქვათ რაც ჩვენ გვაქვს სურვილი რომ მოდი აბა იქნებ ეს ხوار გავაგებინოთ ხალხს და მე მიდის მუშაობა უკვე დამუშავება იდეალისტში ამ იდეის ისე ეკა ხარისხია ჩვენ შემთხვევაში ან იდეალისტი ვართ ესეთი სტუდია რომელიც მუშაობს მარტო სოციალურ კამპანიებზე ანუ რაღაცა ეტაპზე მივხვდით რომ კომერციული კამპანიები კარგია გაყიდვებზე მოქმედებს მაგრამ ჩვენთვის ბევრად უფრო მნიშვნელოვანია როცა ვაკეთებთ რაღაცას რომელიც ჩვენ თვითონაც გვტკივა და ვთვლით რომ რაღაცა შეიძლება მართლა შეიცვალოს უკეთესობისკენ ეს კამპანია გავაკეთეთ ელიოტებერთან ერთად ანუ ციფრულ ამის ყველაფრის სწორედ ჩაშვებაში რომ ხალხამდე მისულიყო და გხმარე ელიოტებერი ანუ რეალურად საჭიროა ის ვინც იდეას აკეთებს ამის განხორციელებას მაგრამ საკმარისი არ არის ანუ გვჭირდება რაღაცა კომპონენტები ანუ ადამიანები რომლებიც ამას დააფინანსებენ კომპანიები რომლებიც ამის ჩაშვებაში მოგვეხმარებიან ანუ იმისთვის რაღაცა ერთი მთლიან შედეგამდე გავიდეთ და ცნობიერების ამაღლება ესე რომ გვიყვარს რომ ცნობიერების ამაღლება საჭიროა რომ საზოგადოების სხვა წევრები ამაში ჩავერთოთ და ჩვენ იდეები გვაქვს ასე რომ მნიშვნელოვანი კომპონენტია ჩვენი პირადი გამოდაკვირვებით თუ რა პირადი შეფასება იყოს მხოლოდ როდესაც ასეთი კამპანიები არის ისეთი ფორმით მიწოდებული საზოგადოების და ისეთი ხალისით რომელიც არ არის რაღაცა დიდაქტიკური არის მხიარული ამავე დროს ატაცება ხდება ასეთი ამბების და ეს ნამდვილად იყო ის შემთხვევა და წინა შემთხვევა რომელიც გაატარეს გულისხმობდა როცა ნამდვილად კარგი გამოხმაურება მოყვა თავიდანვე საზოგადოების მხრიდან და სრულიად დამოუკიდებლად კონკრეტული თქვათ კომპანიის თუ კამპანიის
დასახელების, ორივეს დასახელების ეს ვიდეოები იყო ძალიან აქტუალური, პოპულარული და ბევრთან მისული, შეგვიძლია თავისუფლად ვთქვათ და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ამ ნაწილში მე მგონი. ამ მიმართულებით ეკა იდეები არის ხო კიდე? ანუ გაატარე შენი გზა და მე მგონი ამ თემაზე ძალიან ბევრი ხო, რაღაც მგონია რომ იმდენია რომ ხო, ძალიან ბევრი. თუნდაც ის რომ ძღოლი აძლევენ საშუალებას რაც ხდება. ხო, ბიუჯეტის თემაც ანუ ძალიან ბევრ ზღოლებს მართალი ხო ზღოლებს ზღოლს გაატარეს ხაზში არის ეს პატარა სამკუთხედები რო ხატია გზასთან შესასვლელში ის რომ გავიგოთ საერთოდ რა არის, იმიტომ რომ მე მგონი არ ვიცით მე რომ დავდივარ რომ ვატყობო არ ვიცით ეს სამკუთხედები რას ნიშნავს. ნიშნავს რომ შეგაჩერდე და ეს ხომ უნდა გაიაროს, ცარიელი ვარ მე გადიხარ. ანუ ბევრი რაღაც არის რაც ქალაქში რო აკვირდები ხვდები რომ შეუძლებელია რომ ამდენი ხალხი ძალით მაგას აკეთებდეს, არ არსებობს უბრალოდ რა. ანუ ეგეთი ერი არ ვარ. ეგეთი ერი არ ვარ. ამდენ რაღაცას რომ ძალით ვაფუჭებდეთ, სხვაგანაც დაგვეტყობოდა რომ ძალიან ბევრი რაღაც. უბრალოდ არ ვიცით. მე დარწმუნებული ვარ რომ არ ვიცით რა. ანუ და ამიტომ ამის მუშაობა კიდე ბევრი გაგრძელდება. მაგრამ ნამდვილად ადამიანები რომლებიც მართლა ესე გადადიან ქუჩაზე, ანუ მე დარწმუნებული რომ ისინი მათ უბრალოდ გააზრებული არ აქვს, რომ შეიძლება ეს ბოლო გადასვლა ქუჩაზე, ანუ აი ეს ვაჟაზე რომ ესეც მოძრაობაში ვიღაცები გადარბიან, ისინი თუნდაც დაფიქრდებიან, მგონია რომ მეტი აღარ გადავალენ. ხო, ჩვენ თვითონ დავფიქრებთ მე ვიდეოს, რომელიც საფრანგეთში გააკეთეს, ქონდა რამდენიმე კვირის წინ დილაში, რომ გადარბოდნენ, ასე ვთქვათ, თითო შუქს და მუხრუჭების ხმები, ნუ საოცარი ემოციები იყო რა. აი მაგ ხმას გიშია, მაგრამ მაინც ცოტა შეშაშინებელი იყო. იქ ეშმაკურები. ეგ აბა ბოლო ეტაპია. მე უკვე უნდა დაუმხო. აი ცოტა ის არის, როდესაც აშინებ, მე ის ამბობს, რომ ეს მე არ მეხება, ეს ვიღაცა სხვაზე არის. ამიტომ ეცადეთ, რომ ეს პოზიტივით, ამიტომ უდგებით, რომ როცა ნელ-ნელა შეყარეთ სიცილით აპარებ ამ თემას, მე უფრო მზად არის. აი, თქვენ მეტი სოციალური კამპანიები და მეტი დონორები, მეტი შესაბამისი სტეიქჰოლდერები, ვინც ამის განხორციელებაში დაგეხმარებიან მოძებნეთ, ჩვენთვის კიდე აქ ეთერი იქნება, თან ვესწრები, რომ ცოტა გვიან დაგიწახოთ ძალიან ადრე. არ იყოს. დეცეთ სახებით რომ ამიგო. ხო, რა, ყველა წარმატებული დღე. მადლობა მომბრძანებისთვის. ლევან გიორგაძე, კომპანია სოკარ ჯორჯია პეტროლიუმის გენერალური დირექტორი იყო ჩვენთან ერთად და მადლობა მომბრძანებისთვის ეკატერინე მახათაძეს. კომპანია იდეალისტის, ეს არის კრეატიული სტუდიის წარმომადგენელი. ჩვენ ახლა გავაცილებთ სტუმრებს და სულ მალე დაგიბრუნდებით ბიზნესის და ეკონომიკის ახალი ამბებით. რას გულისხმობს საკრედიტო საგარანტიო რეფორმა, მთავრობა ახალ პროექტს აანონსებს. მცირე და საშუალო ბიზნესის დაკრედიტებისათვის საგარანტიო ფონდის შექმნას წამყვანი ბანკირები იწონებენ. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ კი შეპს ბიონი საქართველოს წერილობით გააფრთხილა. ბიზნესი ახლებების მეორე ნაწილით განვაგრძობ საქმიან დილას გიგანტმა ფონდმა შესაძლოა ექსპორტის საკრედიტო სააგენტო ჩაანაცვლოს, რომელიც საპარტნიორო ფონდის ბაზაზე უნდა შექმნილიყო. ამის შესახებ ეკონომიკის მინისტრმა დიმიტრი ფუმსიშვილმა BMG-ს უთხრა. მინისტრი აღნიშნავს, რომ პრობლემის გადაწყვეტის ერთ-ერთი გზა, რომელიც აპრობირებულია და ძალიან კარგი შედეგი აქვს, საკრედიტო საგარანტიო ფონდის მექანიზმია. მაგალითისთვის, პრემიერი თურქეთს ასახელებს, სადაც 7%-იანი ეკონომიკური ზრდის წილი 2%-ით სწორედ საკრედიტო საგარანტიო სქემის დამსახურებაზე მოდის. გადაწყვეტა, რომელიც აპრობირებულია და აქვს ძალიან კარგი შედეგი, არის საკრედიტო საგარანტიო ფონდის მექანიზმი, რომლის ძირითადი ამოცანა მდგომარეობს იმაში, რომ კომერციულ ბანკს საკრედიტო საგარანტიო ფონდმა მისცეს თანაუზრუნველყოფა, როდესაც მცირე და საშუალო ბიზნესი მიდის კომერციულ ბანკთან სესხის ასაღებად და შესაბამისად წვდომა ამ შემთხვევაში გაცილებით უადვილდება მცირე და საშუალო ბიზნესს. ფონდის დიზაინის მიხედვით 1/3 უნდა იყოს სახელმწიფოს თანამონაწილეობა, 1/3 ბანკების თანამონაწილეობა უნდა იყოს, ხოლო 1/3-ში ჩვენ გვინდა მოვიწვიოთ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები, მათ შორის ევროკავშირი, იმისათვის რომ ჩვენ გქონდეს საუკეთესო მართვა ამ ფონდის და შესაბამისად მივიღოთ საუკეთესო შედეგი და მივიღოთ ის გამოცდილება, რომელიც არის ევროკავშირში. საგარანტიო ფონდის დიზაინის შექმნაში მონაწილეობს საპარტნიორო ფონდიც. ნათია თურნავაკი განმარტავს, რომ მექანიზმი, რომლის შექმნაზეც მთავრობა მუშაობს, გაუადვილებს ბიზნესს მარტივად მოიპოვონ დაფინანსება. შედეგად კი ეკონომიკურ ბრუნვაში გაცილებით მეტი კომპანია ჩაერთვება.
ჩვენ საპარტნიორო ფონდი ჯერჯერობით ასე ვთქვათ მონაწილეობთ თვითონ დიზაინში ამ პროდუქტის, მზად ვართ რომ მივიღოთ მონაწილეობა. ჩვენ გარკვეული გამოცდილება ამ თვალსაზრისით გაგვაჩნია, იმიტომ რომ თუნდაც ექსპორტის დაკრედიტების თვალსაზრისით ჩვენ ამ მიმართულებით ფიქრობდით და ეს არის ერთი სეგმენტი და ერთი კომპონენტი ამ დიდი ინიციატივის, თუმცა ფიქრობთ ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად სიამოვნებით ჩავერთვებით და ვნახავთ ჩვენს როლს და ადგილს ამ ინიციატივაში. ეს იქნება ეგრეთ წოდებული საჯარო კერძო თანამშრომლობის პროექტი, როდესაც სახელმწიფო რესურსი და გარანტიები, საბანკო რესურსი და მცირე ბიზნესის რესურსი არის ერთად გაერთიანებული. ეს იქნება ძალიან მისაღები, ძალიან მარტივი და ძალიან ასე ვთქვათ წამახალისებელი მექანიზმი დამერწმუნედ. ახალ ინიციატივაზე კომენტარი საქართველოს ბანკის გენერალურმა დირექტორმა კახა კიკნაველიძემაც გააკეთა. ის მიიჩნევს, რომ ამით მცირე და საშუალო ბიზნესს მეტი წვდომა ექნება ფინანსურ რესურსებზე. ბანკირმა ჯერ არ იცის, რა მექანიზმით იმუშავებს ახალი სამთავრობო ფონდი, თუმცა მიიჩნევს, რომ ეს პროექტი დამატებით ფისკალურ რისკებს არ წარმოშობს. ვფიქრობ, რომ უკვე დიდი გამოცდილებაა მთავრობისა და კერძო სექტორების ერთიანი ინიციატივით რამოდენიმე პროექტი განხორციელდა წარმატებით. მთავარი რისკები, რა თქმა უნდა, არის საკრედიტო რისკები. ანუ ჩვენ მაკრო, მათ შორის საპროცენტო განაკვეთების რისკები, სავალუტო რისკები, ყველაფერს ვითვალისწინებთ, მაგრამ მაინც ალბათ ამოსავალი წერტილი არის ეს თვითონ ბიზნესის იდეა გაამართლებს თუ არ გაამართლებს და ანუ მცირე და საშუალო ბიზნესის სეგმენტებში ეს რისკები კიდევ უფრო გაზრდილია. საგარანტიო ფონდის შექმნის იდეას სკეპტიკურად უყურებს ფინანსისტი აკაკი ცომაია. ის ამბობს, რომ მსგავსი მექანიზმების დანერგვის მიზეზი ხშირად არის პოლიტიკური დაკვეთა, რომელიც საზოგადოებისგან მოდის. ცომაიას აზრით, გამომდინარე იქიდან, რომ ბანკებს სახელმწიფო გარანტორად უდგება და იმ შემთხვევაში, თუ მსესხებელი ვერ დააბრუნებს თანხას, ბანკი ამ სესხებს მიიღებს სახელმწიფოსგან, ეს მთელ რიგ პრობლემებს წარმოქმნის. ჩემი აზრით ეს ისეთივე ინიციატივაა, როგორიც ვთქვათ, ხორციელდება მცირე მეწარმეობის დახმარების ფარგლებში და როგორც იმ პროექტებმა გამოიწვიეს ჭყალებში კარგი ინიციატივები, დაახლოებით ასეთ მოლოდინებიც მაქვს მე. ანუ ჩვეულებრივად საუბარია გონი 200 მილიონ ლარზე, ეს 200 მილიონი ლარი გაიფლანგება ისევე როგორც ბევრი სხვა ტიპის საბიუჯეტო რესურსი იფლანგება ამ ქვეყანაში. ვიცე-პრემიერი ეროვნული ბანკის რეგულაციებს თვითმფრინავების კომპოზიტური ნაწილების მწარმოებელი ქარხნის ოფიციალურ გახსნაზე გუშინ გამოეხმაურა. ეს პირველი კომენტარი იყო ვიცე-პრემიერისგან, რომელიც დარწმუნებულია, რომ საფინანსო სექტორის ახალი რეგულაციები შავ ბაზარს არ წაახალისებს. ამის დასტურად დიმიტრი ფუნქციშვილმა რეფორმების პირველი ტალღის შედეგები მოიხმო და აღნიშნა, რომ კრიტიკოსების მოლოდინი ერთი წლის წინ არ გამართლდა და არც ახლა აქვთ საფუძველი. ჩვენ პირველი ტალღა გქონდა, როდესაც ჩვენ ვებრძოლდით ონლაინ სესხებს, თქვენ გახსოვთ ეს პერიოდი, მაშინ საშუალო საპროცენტო განაკვეთი ონლაინ სესხებზე იყო 1000% და მეტი, მაშინაც სწორედ ეს ჰქონდათ არგუმენტები, ასე ვთქვათ, ადამიანებს, რომლებიც გვაკრიტიკებდნენ ამ რეფორმაში, რომ ხალხი წავა შავ ბაზარზე. მე ვფიქრობ, რომ პირველმა ტალღამ რეფორმების ცხადად გვაჩვენა, რომ არავინ არსად არ წავიდა, შესაბამისად მეორე ტალღა რეფორმების ასევე გვაჩვენებს, რომ არავინ არსად არ წავა. პირიქით მოწესრიგდება ბაზარი, ეს ბაზარი რეგულირებადი ბაზარია და ამ მიმართულებით სოფლიოში პრაქტიკულად ყველგან რეგულირება ხდება და ჩვენი ამოცანაც არის სწორედ ჩვენი მოსახლეობის დაცვა და ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობა. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ კი შეფასე ვიონის საქართველოს წერილობით გააფრთხილა და მომხმარებლისათვის შეთავაზებული ეგრეთ წოდებული Revolution-ის პაკეტის ფარგლებში მობილურ ხმოვან მომსახურებაზე დაწესებული ტარიფის საქართველოს კანონმდებლობის და კომისიის გადაწყვეტილებით განსაზღვრულ მოთხოვნასთან შესაბამისობაში მოყვანა დაავალდებულა. კომისიის ადმინისტრაციული წარმოების მასალებით დადასტურდა, რომ ამ პაკეტის ფარგლებში აბონენტებისათვის გაწეული მობილური ხმოვანი მომსახურებიდან მიღებული შემოსავალი ვერ ფარავდა მომსახურებისათვის გაწეულ ხარჯებს. 2017 წლის 6 თვის პერიოდის შემოსავლების და ხარჯების გარკვეული აღრიცხვის ანგარიშის თანახმად მობილურ საბითუმო ხმოვან მომსახურებაზე განაწილების შედეგად საცალო პაკეტზე მიკუთვნილი დანახარჯების შემოსავლებს დაახლოებით 4-ჯერ აღემატება. ეს არ არის ყველაფერი, რაც BMG-ს გუნდმა მოამზადა. წინ კიდევ საინტერესო ამბები გელოდებათ, ამჯერად უცხოეთის ბიზნეს ამბები მიმოვიხილოთ.
დიდი ბრიტანეთის ერთ-ერთი უდიდესი კომპანია მედია ჯგუფი ბითი 13,000 სამუშაო ადგილს შეამცირებს იმისათვის, რომ მილიარდობით დოლარი დაზოგოს. ინფორმაციას CNN მანი ავრცელებს, რომლის მიხედვითაც შემცირებების 2/3 სწორედ დიდ ბრიტანეთში მოხდება. კომპანიის თქმით, ეს შემცირება მათ 2 მილიარდ დოლარს დაუზოგავთ. აღსანიშნავია, რომ ამ ნაბიჯის შემდეგ ლონდონის საფონდო ბირჟაზე British Telecom-ის აქციები 8%-ით დაეცა. ავტოგიგანტმა Rolls-Royce-მა პირველი SUV ტიპის ავტომობილი გამოუშვა. CNN მანის ინფორმაციით, მისი გამავლობა ეფექტური იქნება წყალზე, თოვლსა თუ უდაბნოში. მანქანა V12 ძრავით იქნება აღჭურვილი და მისი სიმძლავრე 562 ცხენის ძალით დაკომპლექტდება. მსურველებს კი მისი შეძენა $325,000 დაუჯდებათ. კომპანია Apple ირლანდიაში 1 მილიარდი დოლარის ღირებულების დატა ცენტრის აშენებას გეგმავს. ცენტრში დაახლოებით 6,000 ადამიანი დასაქმდება. შეგახსენებთ, რომ რამდენიმე ხნის წინ კომპანიამ მისი ოფისები მთლიანად სუფთა ენერგიაზე გადაიყვანა. გარდა ამისა, მისი საბაზრო კაპიტალიზაცია საგრძნობლად გაიზარდა და $1 ტრილიონ მიუახლოვდა. ამჟამად ეს მონაცემი $946 მილიარდ შეადგენს. კიდევ ერთი ბიზნესი, რაზეც ამერიკის ირანის შეთანხმებიდან გამოსვლა იმოქმედებს, ეს საავიაციო მშენებლობაა. ამ სფეროში ირანისა და ამერიკის თანამშრომლობა დაახლოებით 6,000 თვითმფრინავს მოიცავს. საერთო ღირებულებით $486 მილიარდი. შეგახსენებთ, რომ დონალდ ტრამპის განცხადებით შეთანხმება ერთ-ერთი ყველაზე უსარგებლოა და ახალი სანქციები ირანის წინააღმდეგ კვლავ ამოქმედდება. ამერიკაში ელექტრომანქანების ყიდვის მსურველების რაოდენობა დღითი დღე იმატებს. ახალი კვლევის მიხედვით ყოველი მეხუთი ადამიანი ამბობს, რომ მისი მომდევნო მანქანა ელექტრო იქნება. ეს მონაცემები შარშანდელთან შედარებით 15%-ით მეტია. მიუხედავად ამისა, ამერიკის ბაზარზე ელექტრომანქანების წილი მხოლოდ 0.72% შეადგენს. შეგახსენებთ, რომ 2018 წელს ამერიკაში 200,000-მდე ელექტრომანქანა გაიყიდა. ახლა უნდა გაგაცნოთ პროგრამა, რომელიც მთლიანად განათლების სისტემას შეცვლის და რომელიც შეამცირებს და დაზოგავს სწავლისთვის განკუთვნილ დროს და ჩაანაცვლებს ბიბლიოთეკებს. Google-საც კი ასეთია წინასწარი პროგნოზი იმ პროდუქტისა, რომელსაც 16 წლის გიორგი ჩახნაშვილი ქმნის. რას გულისხმობს Digital Mind-ი, როგორ შეიქმნა ის და რა გეგმები აქვს მას სამომავლოდ. გიორგი ჩახნაშვილისა და ინოვაციური პროდუქტის შესახებ დეტალები ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. What is the branding? The brand value chain is a structured approach to assessing the source. ეს Digital Mind-ია. ხელოვნური ინტელექტი, რომელიც ზეპირად და წერილობით პასუხობს კითხვებს ჯერჯერობით მხოლოდ მენეჯმენტის, ტურიზმისა და მარკეტინგის მიმართულებით. ფლობს მაგისტრატურისა და დოქტორანტურის მასალებს და ეხმარება სტუდენტებს სწავლისათვის განკუთვნილი დროის დაზოგვაში და მასალის სწრაფად და რაც მთავარია ხარისხიანად დათვისებაში. პროგრამა, რომელიც სავარაუდოდ მთლიანად განათლების სისტემას შეცვლის და ჩაანაცვლებს ბიბლიოთეკებსა და Google-საც კი 16 წლის გიორგი ჩახნაშვილმა 6 თვეში შექმნა და მისი მინი ვერსია სასწავლო პროცესებში უკვე ჩაუშვა. Digital Mind-ი, ანუ რაღაცნაირად შეიძლება წააგავდეს თვითონ ახალ ეს სისტემას, როგორც არის Google, მაგრამ ამ Digital Mind-ი უფრო შეიძლება ითქვას, რომ არის უფრო სპეციფიური ამ შემთხვევაში ამ განათლების სისტემაში, რადგან აქვს ეს მარკეტინგის ობიექტები, ეს ტურიზმის ინფორმაცია და ეს ყველაფერი არის დაფუძნებული მაღალ ხარისხიან ინფორმაციაზე, რომელსაც შეიძლება უფრო ენდოს ადამიანი. Digital Mind-ს აქვს ახლა ამ შემთხვევაში მარკეტინგის განხრით 2000 ობიექტი. როგორც თავად გიორგი გვიყვება, პროგრამის შექმნის იდეა იყო განათლების სისტემაზე ზეგავლენის მოხდენა, ინფორმაციის მიღების გამარტივება და სტუდენტებისათვის ზედმეტი ძალისხმევის შემცირება. პროგრამის მუშაობის მექანიზმი კი კითხვა-პასუხის რეჟიმს ეფუძნება, ანუ დაინტერესებული პირი ეკითხება მისთვის საინტერესო მასალას, ხოლო ხელოვნური ინტელექტი მობილიზებულია სწრაფად და მარტივად მიაწოდოს ყველა საჭირო ინფორმაცია, რომელიც ამ ეტაპზე გიორგის მიერ გამოგონილი ალგორითმის მეშვეობით 4000-ზე მეტი წიგნიდან აქვს ათვისებული. ხოლო სექტემბრამდე რაოდენობა კიდევ უფრო გაიზრდება და მონაცემთა ბაზაში 500-ზე მეტი სპეციალობის მასალა იქნება ჩატვირთული. 21 საუკუნეში განათლების სისტემაში შეიძლება ითქვას, რომ ასწავლენ ესე რაღაცებს, რაც შეიძლება გამოსადეგარი არ არის. Digital Mind-ი უბრალოდ იმისთვის არის გაკეთებული, რომ ეს ინფორმაციის მიღება სტუდენტებისთვის გაასწრაფოს და ანუ ისეთი რაღაცა მაგალითად როგორიცაა დიდი კურსები,
ანუ დიდი ინფორმაციის მიღება აღარ იყოს საჭირო. ამბობს, რომ იმაზე მეტი უნდა ისწავლოს, ვიდრე რობოტს შეუძლია ათვისება. იმისათვის, რომ ბაზარზე კონკურენცია გაუწიოს სხვებს და საკუთარი სიტყვა თქვას ტექნოლოგიურ სამყაროში. დღესდღეობით გიორგის სკოლაში სწავლის პარალელურად ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში მუშაობს. სამომავლოდ კი დიდი გეგმებითა და გამოწვევებით საქართველოს სახელით საერთაშორისო ასპარეზზე გასვლასაც გეგმავს. ეს იმდენად ადრეული ასაკიდან აქვს დაწყებული პროგრამირების მიმართულებით, მათემატიკის მიმართულებით, რომ აი შეგვიძლია ვთქვათ, რომ რამდენიმე ათეული წლითაც გიუსწრებს ბევრ ჩავხალიბებულ პროფესიონალსაც და გიორგი როცა ვიპოვეთ, ფაქტობრივად შემდგარი პროფესიონალი იყო, რომელიც უნივერსიტეტის მხრიდან უბრალოდ მიმართულებები ავირჩიეთ, რა მიმართულებებზე გვემუშავა და ესეთი ერთ-ერთი მიმართულება იყო ხელოვნური ინტელექტი, კიდევ სხვადასხვა პროექტებზე მუშაობთ, მაგრამ ერთ-ერთი ყველა საინტერესო იყო და 6 თვის წინ ძალიან ინტენსიურად შევუდექით ამაზე მუშაობას და ფაქტიურად გიორგის ვერც ვამსხვრევთ ჩვეულებრივ ჩვენ თანამშრომელი, ჩვენ განუყოფელი ნაწილია ყოველდღიურ სამუშაო რეჟიმში. ინოვაციური პროდუქტით სარგებლობის საშუალება ქართულ სტუდენტებს 1 სექტემბრიდან შეეძლებათ. ასევე პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს მუშაობა საერთაშორისო ორგანიზაციებთანაც, რომლებიც ჩართულები არიან პროცესებში. ასე რომ უახლოეს მომავალში Digital Minds ვიხილავთ როგორც საქართველოს ბაზარზე, ასევე მსოფლიოს წამყვან კორპორაციებშიც. მასპინძლობთ მიხეილ ბატიაშვილს, ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორს საქმიანი სტუდიაში, იმისათვის რომ კიდევ უფრო მეტი გავიგოთ Digital Minds-ის შესახებ მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისათვის. სიუჟეტში მარიამ პრინციპში გაგვიზიარა მისი ავტორის წარმოდგენები ამ თემასთან დაკავშირებით. თქვენთვის რა არის, რით არის გამორჩეული Digital Mind? პირველ რიგში შეგვიძლია ვთქვათ, ანუ ამ კონცეფციაზე რომ რაღაც უნდა შეიცვალოს განათლებაში, ჩვენ საუკუნეში უკვე საკმაოდ დიდი ხანია საუბრობენ, ეს არის იგივე Google-ისიო, Alibaba-ს დამფუძნებელი, რომელიც იგივე Davos-ის ფორუმის ბოლო შეხვედრაზე ძალიან ინტენსიურად იყო საუბარი, რომ განათლების სისტემას ხელოვნური ინტელექტი მთლიანად შეცვლის. ეს ჩვენ ვფიქრობთ, რომ საქართველოშიც გადაიდგა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი და ამის დასტური შეგვიძლია ერთობლივად ჩვენი შექმნილი პროდუქტის შესახებ, როდესაც საუბრობთ, თუნდაც ის დაინტერესება, გარდა იმ თქვა საპილოტო პროექტებიდან, რაც ვნახეთ ამ პროდუქტს რა შეუძლია, რომელიც მართლაც რეალურად დაახლოებით დროში 10 ჯერ ამცირებს სწავლების დროს, რომელიც წარმოიდგინეთ რამხელა დროის და რესურსის ეკონომია. არამედ გვაძლევს იმის საფუძველს, ამაზე ვისაუბროთ, რომ ისეთი დიდი კომპანიები, მაგალითად აქ საუბარი იყო მარკეტინგის მიმართულებით, ძალიან ინტენსიურად ამ პროექტის მუშაობის დროს მუშაობდით სოფლიოში ნომერი 1 მარკეტინგული კომპანია მაკენი, რომელსაც თელ სოფლიოში ალბათ დაახლოებით რამდენიმე ათასეული ექსპერტი და ამ სფეროში ერთ-ერთი ყველაზე აღიარებული სპეციალისტები ყავს. ამ კომპანიასთან მუდმივ ინტენსიური მუშაობის საფუძველზე მოგცა სწორედ ის შედეგი, რომელიც საუბრობთ იმაზე, რომ ეს პროდუქტი მართლაც უნიკალური, ამას ჩვენ არ ვამბობთ მარტო, არამედ იგივე მარკეტინგის მიმართულებით, როდესაც საუბრობთ, თუნდაც ეს მაკენის მხრიდან ამის დაინტერესება და სექტემბერში, როდესაც ვლაპარაკობთ, როდესაც ეს პროდუქტი მთელი სიმძლავრით გაეშვება, იქნება ამ პროდუქტს ეყოლება ისეთი პარტნიორი, როგორც არის მაკენი, რომელიც ვფიქრობთ, რომ თელსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ლიდერი კომპანია იგივე მარკეტინგის მიმართულებით და გარდა მარკეტინგის მიმართულებით ჯერჯერობით გვიჭირს ამაზე საუბარი, მაგრამ ამ პროდუქტის დანერგვა უკვე მიმდინარეობს ერთ-ერთ ძალიან დიდ საერთაშორისო ორგანიზაციაში, არა საქართველოში, არამედ ევროპაში, რომელიც ჩვენი ექსპერტები და სწორედ მათი ექსპერტები ძალიან ინტენსიურად მუშაობენ და ეს ყველაფერი გვაძლევს იმის თქმის უფლებას, რომ ეს პროდუქტი მართლაც შედგა, ანუ ეს ბოლო საუბრები, რომელიც ხელოვნური ინტელექტის შესახებ მიმდინარეობს, უკვე რეალურია და ერთი შეგვიძლია დავამატოთ, რომ ამის მაგალითად უფრო მსუბუქი ვერსია, ქართული ვერსია ბოტის სახით ჩვენ უნივერსიტეტში დაახლოებით 3 თვე უკვე დანერგილია, რომელიც ჩვენივე სტუდენტები დაახლოებით 500-მდე ბიზნესის მიმართულების სტუდენტი ყოველდღიურ რეჟიმში ქართულ ენაზე ითვისებს სწორედ ამ ბოტიდან ამ მასალებს, მაგრამ ეს არის მხოლოდ მსუბუქი ვერსია, დღევანდელ პროდუქტზე რაც საუბარია, ეს არის სრულიად განსხვავებული პროდუქტი. რითია განსხვავებული? ანუ ჩვეულებრივი ბოტებისგან, რომელიც როგორც ვთქვათ, უფრო მარტივი სისტემაა, ეს გაცილებით, ანუ ეს არის სისტემა, რომელსაც შეუძლია თავისთავად ვითაროს, ანუ ეძახიან deep learning-ის იმას, ანუ ნებისმიერი მასალა, რომელიც შეიძლება ამან მიიღოს, შეუძლია არა მარტო გადაამუშავოს, თქვათ, სიტყვაზე, არამედ თავის თავს კი ჩაუღრმავდეს და თითოეული წინადადებიდან
თქვა გაარჩიოს რომ მაგალითად ბატონი გიორგი ისაკაძე არის ადამიანი დააკავშიროს რაღაცა ფაქტებს, ანუ სიღრმისეულად იწყებს ფაქტურ ანალიზის უმას, თვით განვითარების შესაძლებლობა აქვს, რომელიც აი ხა რომ ახსენებდით მასალებს, რაც თქვა პირველადად მიეწოდა სისტემამ დაახლოებით 6-ჯერ 7-ჯერ კიდე განივითარა საკუთარი თავი, რაც მართლაც უნიკალური საშუალება და განსხვავდება ჩვეულებრივი საძიებო ამ ბოტების სისტემისგან. ანუ 16 წლის გიორგი ჩახნაშვილის ის BTU-ში და რეალურად ხელოვნური ინტელექტის თემიდან გამომდინარე ანუ არც იხვეწება და იხვეწება ყოველდღიურად. ეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუ ამოუწურავია ჯამში. ფაქტიურად რო ვთქვათ, ჩვენი ხელოვნური ინტელექტი და გიორგი ფაქტიურად ავსებენ ერთმანეთს და ეს გონი არის ყველაზე სწორი მოდელი, იმიტომ რომ ფაქტიურად სწორედ ესე წარმოგვიდგენია, რომ აი ეს ხელოვნური ინტელექტი ესე უნდა ავსებდეს რეალურად, რომელიც მუდმივი თანამგზავრი უნდა იყოს. იგი ჩვენ და გიორგი ამ პროექტზე როდესაც ვლაპარაკობთ, ყოველთვის ვადარებდით ხოლმე აი Google-ის რუკებს. ხო, დღეს ხო არავის არ უკვირს, რომ მაგალითად როდესაც რაღაც თქვა წერტილამდე გადაადგილება გინდა, თქვა ყველა ვიყენებთ Google-ის რუკებს, ან იგივე გეოგრაფიის სწავლა რო გვინდა, თქვა რაღაც ზოგადი და თქვა ისეთი საბაზისო ცოდნის გარდა, თქვა აღარ გჭირდება იმ ხელა მონაცემების თქვა გაზეპირება, დამახსოვრება, იმიტომ რომ არსებობს ტექნოლოგიურად ის საშუალებები, რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გამოიყენოს. ანუ ჩვენ რაც გავაკეთეთ, ეს ნიშნავს ფაქტიურად იგივეს, რომ როგორც თქვა ეს გეოგრაფიის მიმართულებით შესაძლებელი იყო თქვა Google-ის რუკების შემთხვევაში, რატო არ გავაკეთოთ ისეთი ცოდნის რუკები, რომელიც მოიცავს სხვადასხვა სფეროებს, ეს იქნება მარკეტინგი, მენეჯმენტი და ასე შემდეგ. ამიტომ ეს პროექტი, როდესაც ამაზე საუბრობდით, მართლაც ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის, რომ ამაში ჩართული არიან ბავშვები. ანუ ჩვენი ხვალინდელი დღე და იგივე ეს მაგალითიც გვაჩვენებს, რომ და ხშირად გვისაუბრია თუნდაც ამ სტუდიაში, რომ რამდენად მნიშვნელოვანია ტექნოლოგიების განვითარება და თუნდაც გიორგის მაგალითიც აჩვენებს, რომ ეს უბრალოდ საუბარი კი არ არის, უკვე შემდგარი ბევრი პროდუქტია და გიორგიც ალბათ ერთ-ერთი კარგი მაგალითი იქნება იგივე სხვა ახალგაზრდებისთვისაც, რომ აი ალბათ დარწმუნებული ვარ, რამდენი ბევრი ახალგაზრდა სახლში ზის, თავის თავს აივითარებს. ამიტომ ერთ შეგვიძლია ვთქვათ, რომ როგორც გიორგისთვის ჩვენი კარები ღია, ისე ნებისმიერი ესეთ საინტერესო ახალგაზრდასთვის ჩვენი უნივერსიტეტის კარები ღია, რომ ერთობლივად დავეხმაროთ იმაში, რომ მართლა ამ ახალგაზრდებისგან, ამ მართლაც ჯერჯერობით პატარა ბავშვებისგან მივიღოთ ისეთი პროდუქტები, რომელიც როგორც ახსენეთ, რომ აი 16 წლის გიორგის შექმნილი პროდუქტი, როდესაც მაკენი აღიარებს, რომ ეს მართლაც ის გზაა, რომელიც იგივე მზად არის, რომ მაკენიც რომ იმუშაოს ჩვენთან ერთად და მუშაობთ, იგივე რამდენიმე დიდი საერთაშორისო ორგანიზაცია, ვინც ეს ნახა, რომელიც უკვე მასალებს გვაწვდის და ჩვენი სისტემა უკვე სწავლობს რეალურად ამ მასალებს და ძალიან მალე ვიხილავთ სწორედ ამ ორგანიზაციების ამ ხელოვნურ ინტელექტს, ალბათ ვფიქრობ, რომ ყველაზე სწორი გზაა და რას თავარია უკვე გარდა საუბრისა, უკვე ეტაპობრივად ხედავთ, რომ ბევრი პროექტი ჩდება, რომ ამ საუბარს მოყვა კონკრეტული შედეგები, რომელიც შეიძლება მიშა, ჩვენი საუბრის რეზუმირებისკენ გიორგი ჩახნაშვილის პროექტს, რომელსაც უზის BTU-ში რა უჩანს ბოლო თუ ეს იმდენად თვითგანვითარებადი პროდუქტია, რომ რაიმეს ასე ვთქვათ დროში გაწერა წარმოუდგენელია და არ ვიცი, აი მაგალითად 2019 წელს, როცა ის უკვე იქნება 17 თუ 18 წლის, ანუ digital mind-ი რა სახეს მიიღებს, რომელიც არამხოლოდ BTU-ში ბევრგან შეიძლება იყოს გამოსაყენებელი, ანუ რა ტიპის პროდუქტია ეს და რა საბოლოო თვითგანვითარება უჩანს? თვითგანვითარების რა მიმართულებაზე ფიქრობთ ამ ეტაპზე, ვინ არის თქვენთვის სამიზნე აუდიტორია, როგორც მომხმარებელი, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, საკმაოდ ფართო თქვა განვითარების შესაძლებლობა აქვს, მაგრამ რაღაცა მიმართულებას პრიორიტეტულად იყენ. აი ვისთვის აკეთებთ ამას, ანუ რა მიმართულებით წავა ეს განვითარება? ანუ ის კოდი, რომელიც დაიწერა, მართლაც უნიკალურია ამ განათლების კუთხით, ანუ მას შეუძლია ნებისმიერი იგივე რომ ვთქვათ პროფესიის ათვისება და მე ადამიანისთვის გადაცემა ეს რეალურად და მუდმივი თანამგზავრი გახდეს პარალელურად ადამიანს რომ იგივე ტელეფონის სახით ეს ცოდნა მუდმივად ანუ უნივერსიტეტი წარმოადგენთ რომელიც მუდმივად თან დაგყვება რეალურად და ყოველთვის შენს გვერდით არის 24 საათს გან ზუსტად ეს არის პლუს კიდე ექსპერტი რომელიც იგივე კონსულტაციას გიწევს კითხვებზე პასუხს გაძლევს ანუ ეს რა ეტაპები და შეიძლება მივიდეს ეს შეიძლება შევადაროთ
აი ალბათ როდესაც ინტერნეტის ჩანასახს ან პირველი ნაბიჯები იდგმებოდა იქ კომპიუტერული ტექნოლოგიების. იმიტომ რომ ეს სისტემა იმდენად სწრაფად ვითარდება და რაც კიდე ყველაზე მნიშვნელოვანია, ანუ ქმნი რაღაც სისტემას, აწვდი ინფორმაციას და სისტემა თვითონ ინვითარებს თავის თავს. რაც იქ კომპიუტერული დღევანდელი შესაძლებლობები წარმოუდგენელ თქვათ ხვალინდელი დღის შესაძლებლობას იძლევა, რომელსაც წარმოგიდგენიათ ადამიანისგან განსხვავებით, რამდენ სწრაფად შეუძლია ეს აიჭისო. თუმცა ერთ შეგვიძლია ხაზს გავუზო, ეს არ ნიშნავს, რომ ეს თლიანად ადამიანებს ჩაანაცვლებს, ხო? ანუ ეს არის ხო, ანუ ეს არ ნიშნავს იმას, რომ რაღაცა თქვათ გამოიწვევს. თუმცა განათლებაში რომ ეს მნიშვნელოვნად შეცვლის ცალსახაა, იმიტომ რომ ამაზე უკვე ჩვენ კი არა, მთელი მსოფლიოს ექსპერტები საუბრობენ, რომ ცოდნა უნდა მიაწოდოს მანქანებმა, ადამიანები უნდა დაეხმარონ იგივე თქვათ ესეთ სტუდენტები იქნებიან თუ სპეციალისტების, კრეატივის, გუნდურობის და სხვა შედარებით ესეთ დამხმარე უნარების განვითარებას. ამიტომ ნახოთ, დაველოდოთ, რაც თავარია პროდუქტი უკვე შემდგარია. სექტემბერში ამის გამოყენების შესაძლებლობას გარდა ჩვენი სტუდენტების ექნება, თქვათ, ფართო დაინტერესებულ ხარებს, რომელსაც დასჭირდება ამ თქვათ სხვადასხვა პროფესიების ათვისება და ამასაც ვნახავთ, რომ იგივე ამ მანქანას როგორ შეუძლია პროფესიების ათვისების დრო, თუნდაც ერთი წლიდან შეამციროს რამდენიმე თვეზე, რაც უკვე ფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანი შედეგია, თქვათ, როგორ შეიძლება მანქანები და ადამიანები, თქვათ, ეს წარმატებით თანამშრომლობდეს პატარა გიორგის მაგალითად. დამეგობრდე. აი ესეთი მაგარი გიორგი ჩახნაშვილი ყავს თავის ოჯახს, მის ოჯახს, BTU-ს თელ ქვეყანას, იგივე მეორე ოჯახს. იგივე მის მეორე ოჯახს, კი ბატონო. მადლობა მის მეორე ოჯახს და რექტორს ამალაგისა ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორს მიხეილ ბატიაშვილს მობრძანებისთვის. გიორგის აქედანვე მიმართავ, რომ ჩემთვის პატივი იქნება უმასპინძლო მას მის რექტორთან ერთად ამ სტუდიაში, რომ მეტი ვისაუბროთ digital minded. წარმატებები გიორგი ჩახნაშვილს, ჩვენ ახლა გავაცილებთ მიშას და გრძელვადიანი ამინდის პროგნოზი, რომელსაც ანადაკვირდათ და შემდგომ უკვე მცირედი რეკლამა და უკვე გიბრუნდებით წიგნის დროით. ნინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე ემზადებიან სტუმრებთან ერთად ახალი თემებით და ამბებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. იტალიის ქალაქებში ბარიში და ფლორენციაში ქართული წიგნის კუთხეები გაიხსნება. ლიტერატურას ეროვნული ბიბლიოთეკა მიაწვდის ამ ადგილებზე ქართველებს და არა მხოლოდ მათ და ბიბლიოთეკას კომპანია ინექსფონი ეხმარება ამ არაჩვეულებრივი იდეის განხორციელებაში. ამ შესაბლით წიგნის დროს წარმოადგენენ, რომელსაც დღეს რა თქმა უნდა ნინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე გავუძღვებიან ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად მოგესალმებით და გიყვართ ეთერს. მოგესალმებით, დილა მშვიდობისა. დილას დავიწყებთ ძალიან
მნიშვნელოვანი ქართულ ლიტერატურაში მიმდინარე უახლესი და ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციით. ფრანკფურტში 2018 წლის წიგნის ბაზრობაზე საქართველოს საპატიო სტუმარი ქვეყნის პავილიონის კონცეფცია 500 ლიტერატურული და 100 კულტურული ღონისძიება წარადგინეს. პრესკონფერენციას გერმანიის არქიტექტურის მუზეუმმა უმასპინძლა. საქართველოს კულტურისა და სპორტის მინისტრმა მიხეილ გიორგაძემ, ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის დირექტორმა მედია მეტრეველმა და პავილიონის სამხატვრო ხელმძღვანელმა გიორგი ბოხუამ პროექტის პავილიონსა და მრავალფეროვანი პროგრამის დეტალებზე ისაუბრეს. ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის დირექტორმა მედია მეტრეველმა ლიტერატურული პროგრამის მონაწილე ავტორები წარადგინა და პროექტის მთავარ სპიკერებად აკა მორჩილაძე და ნინო ხარატიშვილი დაასახელა. საქართველოს პავილიონის მთავარი კონცეფცია 33 ქართულ სიმბოლოს ეფუძნება, რომლებიც დამთვალიერებელს საქართველოს ისტორიასა და თანამედროვეობას გააცნობს. პავილიონში ინტეგრირებული იქნება სხვადასხვა შინაარსის რამდენიმე სივრცე, ყველა მათგანი ინფორმატიული და ინტერაქციული იქნება. დიზაინში კი აქტიურადაა გამოყენებული როგორც ქართული ორნამენტი, ასევე სპეციალურად ამ პავილიონისთვის შექმნილი ქართული შრიფტი. ქართველი მწერლები და არტისტები საკუთარი შემოქმედებით დიდ და პატარა სცენებზე წარდგებიან. პავილიონშივე იქნება გამოფენილი ქართული ლიტერატურის 300-მდე უცხოენოვანი გამოცემა და წიგნები საქართველოზე. პავილიონის კონცეფციის მიზანია, რომ დამთვალიერებელმა მაქსიმალური ინფორმაცია მიიღოს როგორც თანამედროვე საქართველოს, ასევე მისი კულტურული მემკვიდრეობის შესახებ. და აქვე პრესკონფერენციაზე გაიმართა ქართული დელეგაციის პრეზენტაცია და ოფიციალური გახდა 70 ავტორი დელეგატის შესახებ, რომლებიც ფრანკფურტში საქართველოს წარადგენენ. ჩვენ დღეს წიგნის დროს ორ მათგანს დავუთმობთ. ცხადია, მომავალში სხვებსაც მოვიწევთ. ამჟამად კი სტუდიაში შემოგვიერთდებიან თამთა მელაშვილი, რომელსაც საერთაშორისო მკითხველი უკვე კარგად იცნობს და ზურა აბაშიძე, დებიუტანტი ავტორი, რომელიც წელს პირველად გაემგზავრება ფრანკფურტში. დილა მშვიდობის თამთამ, მოგესალმები. მე ვიცი რომ შენ დილით გაღვიძება გიჭირს ხოლმე და შესაბამისად განსაკუთრებული მადლობა უნდა გითხრათ, რომ თუ არ გიჭირს შეიძლება სხვა მწერალზე ვიცი რომ არა, მე მგონი სტერეოტიპია უფრო რომ მწერლებს ადრე გაღვიძება. არ არის სტერეოტიპი. არა. არა, ბევრი მსმენია. მოდი დავიწყოთ. ზურასაც მივესალმებით, რა თქმა უნდა, ის ასევე სტუდიაშია. მოდი მაინც რახან აქ ხარ, შენით დავიწყებ. შენ გაქვს ფრანკფურტის გამოცდილება და დიდ წარმატებასაც მიაღწიე ფრანკფურტის ფესტივალზე. როგორია შენი თვალთახედვა მოგწონს ჩვენი კონცეფცია, რომელიც 33-100-ს გარშემო ვითარდება? კი, ძალიან მომწონს და როცა ვნახე ეს კონცეფცია პირველად, როდესაც გავეცანი, ძალიან დიდი სიმშვიდე დამეუფლა, იმიტომ რომ ძალიან მომეწონა. და მე მგონია, რომ აი ალმაზე აგებული კონცეფცია ძალიან ეფექტური და ძალიან მნიშვნელოვანია. რადგანაც ვფიქრობ, რომ ქართველობას, ქართული ენა და ქართული ამბანი ქმნის ყველაზე მეტად, ასე რომ ის რაც ჩვენთვის ერთ ძირი და ყველაზე მნიშვნელოვანი, ამით წავსდგებით ფრანკფურტზე. ვფიქრობ, რომ ყველაზე ეფექტური გზაა. და ძალიან მომწონს. მეც დაგეთანხმები აბსოლუტურად და თვითონ ის ვიდეო რგოლით ძალიან მომწონს, რომელიც ამ ასონიშნების მიხედვით არის აგებული. ზურა, შენთან გადმოვალ. რა გეგმებით მიდიხარ ფრანკფურტში, როგორც ჩვენ მსმენელს უთხარით, ეს პირველი ვიზიტია შენი ფრანკფურტში როგორც ავტორის. რაზე ესაუბრები შენს მსმენელს იქ? პირველ რიგში მოგესალმებით, როგორც ფრანკფურტში პირველ რიგში მაქვს გეგმა რომ გავაცნო გერმანულენოვან და არა მარტო გერმანულენოვან მკითხველს საკუთარი თავი. მინდა რომ იმაზე ვილაპარაკო, რასაც წლების განმავლობაში საქართველოში ვაკეთებ, ვილაპარაკო იმაზე თუ რატომ წერ, როგორ წერ და საერთოდ რა უბიძგებს ქართველ ავტორს, ქართველ დამწყებ ავტორს, რომ წეროს. და ჩემთვის ვკითხარი რა უბიძგებს ქართველ დამწყებ ავტორს იმისთვის რომ წეროს. ამაზე თალსახა პასუხის გაცემა ძალიან რთულია, რამე ბევრი ფაქტორი არის, გამოც შეიძლება წერა დაიწყო. პირველ რიგში ის რაც ჩვენს გარშემო ხდება, ის რაც ჩვენს ქვეყანაში ხდება, რა გარემოში ცხოვრობ, რა ადამიანებთანაც გიწევს შეხვედრა, ალბათ პირველ რიგში ეს გიბიძგებს იმისკენ, რომ წერა დაიწყო. და ჩემთვის ასევე ძალიან საინტერესოა ის ფაქტიც, რომ ბოლო წლების განმავლობაში ძალიან ბევრი საინტერესო დებიუტანტი ავტორი წამოვიდა, ახალგაზრდა ავტორების რაღაცა ჯგუფი და ძალიან მიხარია რომ ეს ახალგაზრდა ავტორები ფრანკფურტის ფესტივალის მიღმა არ დარჩებიან და მათაც ექნებათ საშუალება რომ რაღაც თავიანთი თავი გამოავლინონ ფრანკფურტის წიგნის ფესტივალზე. შვენიერია. თამთა შენთან განვაგრძობ. იქაური მკითხველი
თამამად შემიძლია ვთქვა, რომ კარგად იცნობს შენს გათვლას და კარგად გიცნობს შენ. აი ახალი მისვლა მათთან რა სიახლით იქნება? რა ახალი ამბავი მიგაქვს მათთვის, რაზე ესაუბრები? ახალი ამბავი იქნება ჩემი მოთხრობების კრებული მარინას ანგელოზები, რომელიც გერმანულად გამოიცემა მალე. და პრინციპში ეს არის ჩემგან სიახლე. რამდენი მოთხრობაა შესული ამ კრებულში? ამ კრებულში შესულია 8 მოთხრობა და ძალიან ძვირფასია ჩემთვის ეს მოთხრობები და ძალიან მიხარია, რომ გერმანულად ითარგმნა. რეალურად ეს მოთხრობები შეგვიძლია ჩვენს მსმენელს ვამბობთ, რომ ამ კრებულში არის ქალების ისტორიები, ისეთი ქალების, რომელთა ხმაც, როგორც შენ თავად ამბობ, არის მის ხმამაღლა და ერთი მხრივ ჩვენ შევეცდებით, რომ გერმანელ მკითხველს ვამბობთ იმ ქალების ისტორიებზე, ქალების პრობლემებზე, რაც ამჟამად საქართველოში გვაქვს. კი, და ზოგადად მგონია, რომ ძალიან ჟანრობრივადაც და თემატურადაც ძალიან მრავალფეროვანი ვართ ამ ფესტივალზე. და ეს მრავალფეროვნება ასევე ბევრ რაღაცას მიუთითებს იმაზე, რომ ჩვენთან ლიტერატურული პროცესები ასე აქტიურად მიდის, ადამიანები წერენ, რაღაცა კითხულობენ, განიხილავენ ყველაფერს ამას, რაც თავისთავად კარგი. ზურა, ისევ შენთან გადმოვინაცვლებ და გკითხავ, სად უნდა მოვიდეს მსმენელი და შენი მკითხველი გერმანიაში, როგორ მიმდინარეობს შენი ღონისძიებების დაგეგმვა და სად გიხილავს ის შენს მოსასმენად სად შეიძლება რომ მოვიდეს? შეხვედრები გაიმართება როგორც ფესტივალის ტერიტორიაზე, ასევე ფესტივალის გარეთ, წიგნის მაღაზიებში. აქტიური მიმოწერა მაქვს დღესაც გერმანულ გამომცემელთან და ქართულ გამომცემელთან ერთად ხდება შეთანხმება ამ საკითხების და აი ამ ეტაპზე უკვე მიმდინარეობს რაღაცა დაგეგმვა, როგორ და რანაირად გაიმართება ჩემი შეხვედრები მკითხველთან. გასაგებია. მოდი მაშინ უფრო მოლოდინებზე გადავიდეთ. კიდე ერთხელ გავიმეორებ, რომ ვთქვათ, გააქვს ამის გამოცდილება და შენი აზრით, აი ჩვენი კონცეფციიდან გამომდინარე, დელეგაციის წევრებიდან გამომდინარე, იმ ღონისძიებებიდან გამომდინარე, რომელიც არის დაგეგმილი, ხო? ოქტომბერში და არა მხოლოდ ოქტომბერში, როგორია შენი წინასწარი განცდა, ანუ რას მოგვიტანს ჩვენ, რა წინსვლას მოუტანს ფრანკფურტის ფესტივალი თანამედროვე ქართულ ლიტერატურას და საქართველოს ზოგადად, არა მხოლოდ ლიტერატურას. კონკრეტულად შენ როგორც ავტორს მაგალითად. მე მგონია, რომ ძალიან ღირსეულად წარუდგებით და ეს ალბათ პირველ რიგში დამსახურება იმ გუნდის, რომ ვინც ამაზე იმუშავა, მის თავდადების და დიდი შრომის გამო და ასევე რა თქმა უნდა ავტორების. და ახლა გამეორება მომიწევს, მაგრამ ის რომ თქვა ჟანრობრივად და თემატურად მრავალფეროვანი ვიქნებით, ეს მე პირადად ძალიან მომწონს. თქვა ვიზუალურ მხარეს ახლა ჯერ მე არ ვიცნობ, მაგრამ ასევე მჯერა რომ ძალიან კარგი იქნება. და რომ მოვიდიოდი ვფიქრობდი, რომ ძალიან დაემთხვა საქართველოს დამოუკიდებლობის 100 წლის თავს, ხო ეს 2018 წლის. სიმბოლურია. სიმბოლურია და რაღაცნაირად ეს დამთხოვაც მნიშვნელოვანია და კარგად დაემთხვა. ამ კითხვას, ეს კითხვა მინდა რომ ორივეს დაგისვათ, თამთაგ თხოვ რომ შენც გვიპასუხო და ზურა შენც. მოკლედ თქვენი აზრით, გარდა იმისა რომ თავიანთ წიგნებზე და ტექსტებზე ისაუბრებენ და ისაუბრებთ ავტორები ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე. რაზე უნდა ვესაუბროთ ჩვენს მსმენელს იქ? პრობლემებზე, რომლებიც დღეს გვაქვს საქართველოში, იგივე ოკუპაციის თემაზე, ოჯახში ძალადობის ფაქტებზე, უმცირესობათა უფლებების დარღვევების ფაქტებზე, თუ ყოველთვის უნდა ვეცადოთ, რომ მივაწოდოთ ისეთი ინფორმაცია, რაც მათ მოიზიდავს ჩვენი ქვეყნისკენ, მაგალითად თუ როგორც იტყვიან მთაგორიანი ქვეყანა ვართ, როგორ მარტივად შეიძლება ჩვენთან სხვადასხვა კურორტებზე დასვენება და ესე შემდეგ. ანუ რას ფიქრობთ, რა უნდა უთხრათ, ასევე კულინარიაზე, რასაკვირველია, რა უნდა უთხრათ მათ თქვენი აზრით, თქვენ რა გეგმა გაქვთ ამასთან დაკავშირებით? მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში პრიორიტეტული უნდა იყოს ლიტერატურა და კულტურა ალბათ და შემდეგ უკვე პრობლემები, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არის. ამას გვერდს ვერავულით, იმიტომ რომ ეს პირველ რიგში ასახულია ჩვენს ლიტერატურაში, ქართველი თანამედროვე ავტორების ტექსტებში და თუ საუბრობთ ჩვენს ტექსტებზე, შეუძლებელია რომ არ ვისაუბროთ ამაზე და შეუძლებელია რომ კითხვა არ გაჩნდეს, რატომ წერთ ამა თუ იმ თემაზე, ვთქვათ, უმცირესობების თემაზე, ოკუპაციის თემაზე. ამ თემაზე ძალიან ბევრი ტექსტი შექმნა და შესაბამისად გონია რომ ვერც კი აუვლით ამას გვერდს და
და პირიქით ამ ძალიან კარგი ადგილი გვეძლევა იმისთვის, რომ თქვათ ჩვენი ქვეყნის პრობლემებზე ესე ღიად და საჯაროდ ვისაუბროთ ამდენი მსმენელის წინაშე. ზურა, მოდი ჩაგიკითხები, ოკუპაციის თემა ჩემთვის გასაგებია, რომ თამთასთან იქნება შეკითხვები ამ მიმართულებით ცხადია. შენ კონკრეტულად რა პრობლემებზე მოგიწევს საუბარი? შენი ლიტერატურიდან გამომდინარე. მე ვიცი ეს რა იქნება, მაგრამ მოდი მაყურებელსაც უთხრათ. საერთოდ მაყურებელს გავაგებინოთ, აი რა თემატიკას ნახავს შენ წიგნებში. აი როგორ მოვკლათ ბილი ელიოტი მოთხრობების კრებულია, სადაც ძალიან ბევრი ისტორია, თქვათ უმცირესობების თემაზე, LGBT ადამიანებზე და ამ მხრივ ალბათ შეუძლებელი იქნება ამას გვერდია უარო და ალბათ გერმანულენოვანი მკითხველისთვისაც ძალიან საინტერესო იქნება რა ხდება საქართველოში ამ მხრივ და არის თუ არა დაცული თქვათ უმცირესობების უფლებები, არის თუ არა თქვათ როგორ ცხოვრობენ ისინი, როგორია მათი ყოველდღიურობა და ჩემი ტექსტები პირდაპირ ამას ეხება და შეუძლებელია რომ ამას გვერდია უარო და ამის გარეშე წარვადგინოთ საკუთარი თავი ფრანკფურტის წიგნის ფესტივალზე და მე ძალიან მიხარია რომ ამის საშუალება მომეცემა და შემეძება რომ იმ ადამიანების მაგურად ვილაპარაკო, ვინც დღეს ჩვენს ქვეყანაში იჩაგრება. მე ამასობაში მსმენელს შევახსენებ, რომ გასულ წელს ზურა აბაშიძემ თავისი სადებიუტო კრებული მოთხრობების კრებულისთვის როგორ მოკლათ ბილი ელიოტი აიღო პრემია საბა როგორც საუკეთესო წლის საუკეთესო დებიუტის ნომინაციაში და თამთა ახლა შენგან ველით მეც ზურას დავეთანხმები, მეც ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვან საკითხებზე საუბარს გვერდს ვერ აუვლით, იმიტომ რომ ლიტერატურა და რეალური ცხოვრება ძალიან გადაჯაჭვულია ხო ერთმანეთთან. როცა ტექსტზე გეკითხებიან, სადაც პრინციპში რეალური ცხოვრების ასახვა კითხვებს, მაშინ რა თქმა უნდა გიწევს რეალურ ცხოვრებაზეც პასუხის გადაცემა. მე უბრალოდ ვისურვებდი, რომ თუ ვთქვათ კულინარიაზე, ჩვენს ლამაზ მთაგორებზე იქნებოდა ლაპარაკი, ნაკლები თვითრომანტიზაცია გაგვეკეთებინა და თუ რეალურ პრობლემებზე ვისაუბრებდით, ნაკლები თვითვიქტიმიზაცია და არის როგორ ფიქრობ თანამედროვე ქართულ ტექსტებში არის რომანტიზაცია რაღაც ისეთი თემების? არა, ტექსტებში მე მგონია, რომ ნაკლებად უბრალოდ საუბრისას ქართველებს უფრო საუბრისას ჩვევია ხოლმე, განსაკუთრებით ევროპელებთან ამის გაკეთება. და განსაკუთრებით ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ თუ ისეც? ხო, არა, არ ვიცი, მე მგონი ალკოჰოლი მან დიდად არ წყვეტს, დიდ დროს არ თამაშობს. მე მგონი რომ თამაშობს. ჯერა მე იმედი მაქვს, რომ ამის გარეშეც გავაკეთებთ, ამის გარეშეც ვისაუბრებთ და აი მედიასთან თუ გაქვთ წინასწარ დაგეგმეთ, თუ იცით ეს გრაფიკი, სად გამოჩნდებით, რომელ მედიაში ვინ წაგიკითხავთ? მე მაგალითად ვიცი, რომ უბრალოდ ფრანკფურტში ოქტომბერში რა იქნება, ზუსტად ჩემი განრიგი არ ვიცი, მაგრამ ვიცი, რომ ჰამბურგში ვარ წიგნის პრეზენტაციაზე 17-18 სექტემბერს ნინე კვინიკაძესთან ერთად. ეს არის ერთობლივი გერმანულ-ქართული პროექტის შევქმნით სამოგზაურო წიგნი, ვიმოგზავრეთ საქართველოს მხარეებში, წყვილებად, ესე გერმანელმა და ქართველმა ავტორებმა. გოეთეს ინსტიტუტის მხარდაჭერით გავაკეთეთ ეს ყველაფერი, ძალიან კარგი კრებული გამოვიდა, იმიტომ რომ საქართველოს ხედვა, საქართველოს ასახავს ქართველი და გერმანელი მწერლების თვალით და აი ზუსტად ვიცი, რომ ჰამბურგში ვარ და დანარჩენი ჯერ არ ვიცი. ძალიან კარგია. მოკლედ, მე მგონი ყველაფერი გამოქვეყნდება ქართველი გერმანიაში მცხოვრები ქართველი ემიგრანტების საყურადღებოდ ვამბობ, რომ ოქტომბერი ძალიან დატვირთული იქნება ამ მიმართულებით. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ განრიგი, წაიკი მიხვიდეთ იქ, სადაც თქვენი საყვარელი მწერლები იქნებიან, წიგნის პრეზენტაციებზე, საჯარო კითხვებზე, შეხვედრებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანი თვე გელით წინ. წარმატებას გისურვებთ. ზურა წარმატებას გისურვებ, ასევე შენ დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი გამოსვლა ფრანკფურტში იქნება ძალიან ღირსეული. როგორც ნინი ამ დასაწყისში უკვე დაანონსა, ჩვენ სხვა მონაწილე დელეგაციის სხვა წევრებსაც მოვიწვევთ პარასკევობით და თქვენ საშუალება გექნებათ, რომ მოусმინოთ მათ. დიდი მადლობა. ყოველ პარასკევს საქმიანი დილას და წიგნის დროს უნდა უყუროთ. მადლობა ნინია მაჭარაშვილს და გორგილაძეს ძალიან საინტერესო სტუმრების გაცნობისათვის და რა თქმა უნდა საინტერესო ეთერისათვის. მცირე სარეკლამო პაუზა გველოდებით ახლა წინ და სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. საქართველოს დამოუკიდებლობის 100 წლის იუბილესთან დაკავშირებით საქართველოსა და მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქებში 300-ზე მეტი ღონისძიებაა დაგეგმილი. მისი აღნიშვნა 19 მაისიდან დაიწყება და 100-ზე მეტ ქალაქში ჩატარდება. საზეიმო ღონისძიებების შესახებ კი ახლა თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს, რომელიც ამ წუთებში რუსთაველის გამზირზე იმყოფება. თათია, დილა მშვიდობის, მით იქნება გამორჩეული წლევანდელი 26 მაისი.
დილა მშვიდობის ანა მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, ჩვენ ახლა ვიმყოფებით რუსთაველის გამზირზე, სადაც 26 მაისს არაერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება და აქტივობაა დაგეგმილი მოქალაქეებისთვის. რუსთაველის გამზირი 26 მაისს დილის 10 საათიდან გაიხსნება და მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება სხვადასხვა ღონისძიებები, როგორც ბავშვებისთვის, ისე მოზარდებისთვის. წელს 12 საათზე გაიმართება ფიცის დაწვევდელების ფიცის დადების ცერემონიალი. დღის მეორე ნახევარში კი მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში გაიმართება 100 წლის წინანდელი ისტორიის გაცოცხლება, კერძოდ იმ მომენტის, როცა ნოე ჟორდანიამ საქართველოს დამოუკიდებლობა გამოაცხადა. ღონისძიებას მაღალი რანგის წევრები დაესწრებიან. როგორც უკვე ვახსენე, თბილისის გარდა ღონისძიებები იქნება არაერთ ქალაქში და როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს საზღვრებს გარეთ. უფრო მეტი კონკრეტიკით ახლა თემაზე საუბარს განვაგრძობთ მთავრობის ადმინისტრაციის მარკეტინგის ხელმძღვანელთან დარეჯან წურწუმიასთან. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. 19 მაისიდან იწყება როგორც ვიცით წელს ღონისძიებები, რა აქტივობებია დაგეგმილი და რის საშუალება ექნებათ მოქალაქეებს 26-ში. დიახ, მოგეხსენებათ, მთელი წელი არის საიუბილეო, ანუ ჩვენ მთელი წლის განმავლობაში აღვნიშნავთ 100 წლის იუბილეს. ამიტომ პრინციპში ეს ღონისძიებები დაიწყო თებერვალში, თუნდაც ალბათ გემახსოვრებათ უნივერსიტეტის 100 წლის ღონისძიები და გრძელდება მთელი წლის განმავლობაში. თუმცა აქტიურ ფაზაში მართალი ხართ, ეხლა შედის ზუსტად და ღონისძიებები არის დაგეგმილი არა მხოლოდ თბილისში, არამედ რეგიონებში და პატარა ქალაქებში და დიდ ქალაქებში. წელს ძალიან კიდევ უფრო აქტიურად არის ჩართული კერძო სექტორი და ჩართული არის 26 მაისში არა მხოლოდ ღონისძიებების მხრივ, არამედ კამპანიურადაც, თავისი პროდუქტის შეფუთვით, მარკეტინგული კამპანიები და ასე შემდეგ, რაც ჩვენ ძალიან გვეხარია, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ამაღლებს განწყობას აი ამ დამოუკიდებლობის დღეს. მინდა კითხოთ წვევდელების ფიცის დადების ცერემონიალზე, როგორც ვიცით, წელს განსაკუთრებით გამორჩეულია, რადგანაც მოხდა ძველი ფორმის, ასე ვთქვათ, გაცოცხლება, რა იქნება ახალი და განსაკუთრებით ამაღელვებელი. დიახ, მართალი ვძანდებით, წელს ძალიან განსაკუთრებული ხდება ფიცის დადება. ერთ-ერთი საჯარისო კოლოფი გამოვა ზუსტად აი ამ ფორმით, ეს არის რიგითი ჯარისკაცის ფორმა, რომელიც აღდგენილი არის 100 წლის წინანდელი ჩვენ ისტორიკოსებთან ვიმუშავებთ ამ ფორმის აღდგენაზე და ისინი იქნებიან წარმოდგენილი ზუსტად ამ ფორმით. გარდა ამისა იქნება პირდაპირი ჩართვები, ანუ 6 ქალაქში ერთდროულად მოხდება პირდაპირი ჩართვები და ეს ყველაფერი დაკავშირდება თბილისში ფიცის დადება და რა თქმა უნდა ამასაც თავისი ემოცია მოყვება. ბეტონი და ესე მინდა კითხოთ საზღვარგარეთთან დაკავშირებითაც, როგორც ვიცით, ქვეყნის გარდა არის ჩართული ამ ღონისძიებაში და საზეიმო ღონისძიებაში არაერთი ქალაქი და ქვეყანა, რა იგეგმება და სად. დიახ, საზღვარგარეთაც ძალიან ბევრი ღონისძიება არის, რომელსაც საელჩოები აწყობენ, ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტრო აწყობს და მათ შორის შემიძლია გამოვყო ერთ-ერთი, იმიტომ რომ ღონისძიება მართლა ძალიან ბევრია და აქვე მინდა აღვნიშნოთ თუ შეიძლება, რომ ჩვენ სპეციალურად ამისთვის შევქმნით საიტი events.gov.g ან event.gov.g, სადაც შეგიძლიათ შეგბრძანდეთ და ნახოთ ყველა ღონისძიება, რომელსაც შეგიძლიათ დაესწროთ. რაც შეეხება საზღვარგარეთ, აი შემიძლია ერთი მაგალითისთვის თქვა, მაგალითად, რომ 23 და 24 მაისს ჯერ ვაშინგტონში და შემდეგ ნიუ-იორკში მოეწყობა გიორგი მიქაძის ჯორჯ ნოვორთონის კონცერტი. ეს იქნება ვაშინგტონში მშვიდობის ინსტიტუტში და ნიუ-იორკში ეს იქნება გაეროს სტატა ოფისში. ანუ მადლობა წარმატებებს გისურვებ. მოკლედ, როგორც მოვისმინეთ, წლევანდელი 26 მაისი საკმაოდ გამორჩეულია. 300-მდე ღონისძიებაა ჯამში დაგეგმილი 100 სხვადასხვა ქალაქში, ასე რომ თქვენი ქალაქის შესაბამისად ღონისძიებების შესახებ შეგიძლიათ უკვე ინფორმაცია საიტზე შეიტყოთ. მადლობა თათიას. სტუდიაში კი საუბარს ჯეოლაბის დირექტორთან სანდრო ასათიანთან ერთად გავაგრძელებთ, რომელსაც აუცილებლად გითხოვთ განათლების მინისტრის მიერ რამდენიმე დღის წინ წარდგენილი 4 პუნქტიანი გეგმის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ნაწილზე სკოლებში ვიზუალური პროგრამირების სწავლების დაწყებაზე. თუმცა სანამ ამ თემაზე გადავალთ, ჯეოლაბის სიახლეები უნდა მოვიკითხოთ და ის პროექტები, რომლებიც ამ დროისთვის ხორციელდება. მას პინძლობ სანდრო ასათიანს, ჯეოლაბის დირექტორს. მადლობა სტუმრობისათვის. მოგესალმებით. დილა მშვიდობის, პირველ რიგში მოგესალმები მაყურებელს. სიახლეებით რა ხდება ჯეოლაბში? სიახლეებით აი ჩვენ დავიწყეთ ახალი პროგრამა, რომელიც არის სტაჟირების პროგრამა, ანუ ჩვენ თავიდან მქონდა მხოლოდ კურსები და ვასწავლედით ძირითადად პროგრამირება, გრაფიკული დიზაინი და მე დავინახეთ, რომ ესეთი პრობლემაა საქართველოში, რომ ადამიანმა შეიძლება იცოდეს რაღაცა, მაგრამ მაინც ვერ იწყება სამსახურს, იმიტომ რომ დღეს აღარავინ არ ეკითხება არავის დიპლომს, ეკითხებიან მანახი რა გაკეთებული. და აი ბევრს ვთქვია, რომ საიდან უნდა მქონდეს, აი ვისწავლე და როგორ უნდა გავაკეთო. ამიტომ ეს არის 4 თვიანი სტაჟირების პროგრამა, რომლის განმავლობაშიც ეს ადამიანები რეალურ პროექტებზე მუშაობენ, ამ ძალიან ვცდილობთ, რომ და ის უფასოა. და უფასოა. ახლა უფასო არის, ამიტომ
ძალიან დიდი კონკურსი არის და ვარჩევთ სამწუხაროდ ყველას ამას რაც ძირითადად სადგადის ზღვარი, როცა შესარჩევსა და დროებით დაწვნებულს მოდი პოზიტიურად შევხედოთ. ნუ ეს არის мотиваცია და დრო, იმიტომ რომ ბევრს კიდე გონია რომ ანუ სწავლა ეს არის ეს სამხრივი პროცესი, უნდა დაშტეს და რაღაცნაირად ეს ყოფილი მოვა. და ამიტომ აი ვეკითხებით, თქვა თუ აქ დრო რომ შესაბამისი დრო რომ გამოყოს ამისთვის, რომ თვითონაც რაღაცებზე იმუშაოს, ანუ თქვა ეს რაღაცა მოაგროვოს და თუ აქ ამის мотиваცია. რა არის ის განსაკუთრებული პროექტები, რომელიც ამ დროისათვის შეგვიძლია, რომ მაყურებელს გავუძლიერთ უკვე გაკეთებულებიდან? ხო, გაკეთებულებიდან აი თითქმის დავასრულეთ, მაგალითად საგამართლებლო პორტალი. ანუ ჩვენ ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. ყველა ლექცია, რომელიც სტარდება ჯეოლაბში, ვიწერდით ამას ვიდეოსა და ვდებდით YouTube-ზე. ცოტა ესე უსისტემოდ არის, ეს არ არის ონლაინ საგამართლებლო პორტალი, ეს არის უბრალოდ ლექციების ვიდეო. ვიდეო ვერსიები. ხო. და აი ახლა გვინდა რომ ამას ესე თქვა თავი მოვუყაროთ, კიდევ უფრო დავამუშაოთ და ადამიანს შეძლოს არა მარტო ვიდეოს ნახვა, არამედ რაღაცა სავარჯიშოების იქვე გაკეთება და თქვა რაც კომპიუტერი შეუმოწმებს, რომ სწორი, არასწორი, ანუ თქვა ერთი ნაბიჯი კიდე გადავდგა. გვაქვს ცოტა უცნაური პროექტებიც, მაგალითად ვაკეთებთ ესე სიზმრების მსოფლიო რუკას. ანუ იდეა ესეთი არის ვებგვერდი, რომელიც თითქმის დასრულებულია, მე გავაკეთებთ მობილურ აპლიკაციას, ადამიანი დილით რო გაიღვიძებს, მოუყვება თავის სიზმარს მობილურ აპლიკაციას, ამ წყლის ნაცვლად? ხო, წყლის ნაცვლად და მონაყოლს გადააქცევს ტექსტად და მოაქცევს მონაცემთა ბაზაში და იქ მოხდება მე ამ სიზმრების ასე თქვა დაჯგუფება. ვიზუალიზაციას არ გეკმავთ აუცის. აქ ამ ეტაპზე ძირითადად იქნება ის, რომ ადამიანს შეიძლება მოძებნოს, თქვა რაღაცა მსგავსი სიზმარი, ან შეიძლება რაღაცა აღმოვაჩინოთ რაღაც კანონზომიერება, რომ რაღაც ადგილებში მაგალითად მაინდა-მაინც დრაკონები ესიზმრებენ და ვისაც უნდა შეიძლება ჩავიდეს და საინტერესო სტატისტიკა იქნება და არაჩვეულებრივი მასალა ჩვენი. ან რაღაცა ქალაქის ფსიქოლოგიური რუკა შევქნათ და რატომ დამოუდეს ადამიანს რომ სიზმარი მოყვეს საჯაროდ ზოგადად ასე მთელი მსოფლიოს? ხო, რა ვიცი, არის მსგავსი პროექტები ან ბავშვი არა ვარ უბრალოდ ის რა პროექტებიც ჩვენ ნახეთ ეს არის უბრალოდ შენ აგროვებს სიზმრებს და ამას ასაჯორებ ანუ ესეთ რუკაზე დადებული და აი ამას თქვა სტატისტიკაში გადაყვანა ამ ყველაფერს რომ ეს ად როგორ რანაირად შეიძლება ყოფილა რა ვიცი იმ სხვა პროექტებიდან გამომდინარე ჩანს რომ რაღაცებს სურვილი აქვს კომერციულად რამდენ მომგებიან შეიძლება არა ეს არა კომერციული პროექტია ეს არის ანუ ზუსტად აი ეს სტაჟირების პროგრამა ის ადამიანები რომელიც შემეკრებულები არიან ჯეოლოგიის ირგვლივ გვაძლევენ იმის საშუალებას რომ არაკომერციული პროექტები ვაკეთებთ. სანდრო ამ სტაჟირების და პრაქტიკული იმის გარდა კიდე კიდე აი არ ვიცი ძალიან საინტერესო პროექტი იყო ეს სიახლეები მაგრამ ძალიან საინტერესო პროექტი იყო რეგიონებში ვასწავლედი დისტანციურად პროგრამირებას ეს საერთო ჯამში რაღაც 8 თვე გაგრძელდა შეიძლება ცოტა მეტი რო გითხრა კი 4 რეგიონი იყო ჩართული ეს ის რეგიონებია სადაც ჯიტას აქვს რეგიონალური ინოვაციების ცენტრები ანუ სისტემა იყო ესეთი რომ ჩვენთან იჯდა ლექტორი კი ბატონო X ინოვაციურ ცენტრში ვიღაცა უღებდა კარებს ამ ჯგუფს სვავდა კომპიუტერებთან და დისტანციურად ვასწავლედით და გვაქვს შედეგებიც მაგალითად საქართველოს ბანკის სიცოცხლის ხის პროექტის ფარგლებში დაფინანსებულ საწარმოებს ამ სოციალურ საწარმოებს არ ქონდა ფული იმისა რომ გაეკეთებინათ ვებგვერდები და აი ამ რეგიონში დატრენინგებულმა ადამიანებმა უფასოდ გაუკეთეს მერე ვებგვერდი და ესეც ძალიან საინტერესო პრეცედენტი იყო რომ თქვათ ხაშურშია საწარმო და ზუგდიდშია ბავშვი ანუ დღეს თუ ვინმე საქართველოში უნდა ვებგვერდის გაკეთება ყველა ჩამოდის თბილისში მიუხედავად იმისა რომ გვერდზე ყავდეს ვიღაცა ხო აი ეს რეგიონალური თანამშრომლობაც შედგა რომ სადღაციდან სადღაც გავუკეთეთ და ძალიან ვცდილობთ აი ვეძებთ მაგათთვის პროექტებს რომ რაღაცა ფულიც გადაუხადოთ ანუ თავისი ის ნახონ და ძალა ნახონ აი ძალიან საინტერესო ვიდეოები დამზადდა და ერთ-ერთი თქვათ გადამზადებული ამ პროექტით ამბობს 15 წლის გოგო არის ზუგდიდში ცხოვრობს და ამბობს რომ მე თბილისში ჩამოვალ და რომ ჩავაბარებ და სწავლას დავიწყებ მე უკვე მაგ პროფესია და ვიცი რომ რაღაცა ჩემთვის სამსახურს მარტივად ეს ერთდროულად ხდებოდა 4-ვეზე 4-ვეზე ხდებოდა კი ანუ თბილისში ჯდებოდა ლექტორი ეს არ იყო წინასწარ ჩაწერილი ვიდეოები. ხო, ანუ ეს უხდება აქციული სასწავლო პროცესი იყო. კი, და დავალებას უსწორებდა მე, ანუ ისინი დავალებას აკეთებდნენ. დაფინანსებული იყო ჯიტას მიერ, ამიტომ მათთვის უფასო იყო ვისწავლობდა. ბუნებრივად თავიდან იყო ძალიან ბევრი ადამიანი და ეს სპეციალურად გავაკეთეთ ეტაპები და ნუ ბოლოში 100-ზე
მეტი იყო თავიდან და ბოლოში დაგვრჩა 8 და ის 8 ვინც დარჩა, აი მართლა კარგი პროგრამისტები არიან. რამოდენიმე თბილისში ჩამოვიდა დასაქმდა, რაც არ ვთვლი რომ რაღაცა ყველაზე კარგი მაჩვენებელია, უკეთესი იქნებოდა რომ იქ ადგილზე განვითარდეს, მაგრამ ნუ სამწუხაროდ იქ ადგილზე ეს არ არის. ვიღაცები დარჩა, იმიტომ რომ პატარები არიან, ანუ ნაწილი მათი არასრულწლოვანია ჯერ რეალურად სწორედ ეს პატარა ასაკი განსაზღვრავს იმას, რომ შესაძლებლობები გაიხსნას. მინდა გადავიდე იმ პროექტზე, რომელიც განათლების მინისტრმა დააფინანსა და რამდენად მნიშვნელოვანია სასკოლო პროცესში სწორედ ასეთი თემების წამოწევა და მათთვის იმ შეთავაზების გახსნა, რომლითაც ისინი თქვათ რამდენიმე წელში ან თუნდაც სკოლის პარალელურად შეძლებენ უკვე საკუთარ გამომუშავებაზე ფიქრს. შესაძლებელია თუ დღეს საქართველოში, ანუ თქვენ ახსენეთ, რომ ჯიტას დაფინანსებული იყო, ინფრასტრუქტურა მათი გამოიყენეთ, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა სწორედ რეგიონების კუთხით არის მათ შორის პედაგოგების და ინფრასტრუქტურის მზაობა. რამდენად შესაძლებელი არის იმ ინიციატივის განხორციელება, ვიცი რომ ამ პროექტშიც ჩართული ხართ თქვენ და როგორ წარმოგიდგენიათ და რას ხედავთ? კი, ანუ ბევრი შეხვედრები შედგა მასწავლებლებთანაც და ასე Microsoft-ის წარმომადგენლებთანაც ერთად, იმიტომ რომ ერთ-ერთი რაც უნდა დაიტესტოს სექტემბრიდან ეს არის Minecraft for Education, ანუ თამაში, რომელსაც აქვს საგანმანათლებლო ხაზი და კარგი ინსტრუმენტია ზუსტად აი ტექნოლოგიების, ასე ვთქვათ, შესასწავლად მათ შორის. და ნუ შემოწმდა ეს მზაობა არიან მასწავლებლები, რომლებიც ძალიან დაინტერესებულები არიან სიახლეებით, მათთვის სპეციალურად ჩატარდა ტრენინგი. აქ ძალიან მნიშვნელოვანი ერთი მომენტი, რომ ბუნებრივია მიზანი ამისი არ არის, რომ ყველა პროგრამისტი გახდეს. რა თქმა უნდა. აი როგორც თქვა სკოლაში სწავლობენ მათემატიკას, არა იმიტომ რომ მათემატიკოსები გახდნენ, იმიტომ რომ ეს ის უნარია, რომელიც ცხოვრებაში ნუ გჭირდება, ხო? მეგონი უმთავრეს ჩემთვის. კი, ძალიან მნიშვნელოვანი. ესევე ეს ტექნოლოგიები ხდება ძალიან მნიშვნელოვანი უნარი, რომელიც დაგჭირდება მომავალში. ანუ მიზანი ამ ყველაფრის არის, რომ როგორც მინიმუმ ბავშვებს კონდეს ალგორითმული აზროვნების უნარი. ანუ იცოდეს, რომ ის პროგრამები, რომელთაც მუშაობს, ან რომელთაც მოუწევს მუშაობა, როგორ მუშაობს და ეს სფერო საერთოდ რა არის. და მე რა თქმა უნდა, ანუ ეხა არის სისტემა ესეთი, რომ მე-5-6 კლასში სწავლობენ Word, Excel-ს რაღაც პროგრამებს. ესე იგი მე-7-8 კლასში უნდა ისწავლებოდეს უკვე ვიზუალური პროგრამირება, რომელიც არის ძალიან მარტივი სასწავლოდ, ანუ მასწავლებლების გადამზადება ძალიან მარტივად შეიძლება, იმიტომ რომ არ მოეთხოვება მასწავლებლებს პროგრამირების ცოდნა, რომელიმე ენის შესწავლა, ხო? ანუ ვიზუალური ბლოკებია, რომელთაც მარტივად ალაგებ და უკვე რამოდენიმე ორგანიზაცია ამ პროექტს ანხორციელებს, ანუ რამოდენიმე სკოლაში ტესტირება ჩაატარა და თვითონ მასწავლებლებს იძახიან, რომ არ არის ეს რაღაცა რთული. აი მე-7-8 კლასში ეს ვიზუალური პროგრამირება და მე არის საუბარი იმაზე, რომ მე-9 კლასიდან უკვე არჩევითი გახსნეს და ვინც უნდა ის ამას გაყვება და ვინც არა, როგორც მინიმუმ აი ამ ცოდნას მიიღებს, რომელიც დაჭირდება. რამდენად საკმარისი იქნება ამ თქვენ რაც ახსენეთ, არ ვიცი რა პროგრამაზე არის საუბარი, მაგრამ პირადი გამოცდილებით ჩემ სკოლაში იყო პრაქტიკა, როდესაც პროგრამირებას ასწავლიდნენ მე-6 კლასიდან, პოსტის მანქანით იწყებოდა, გრძელდებოდა მერე ტურბო პასკალით და დელფი და იმ პერიოდში მეტი არა პროგრამირების ენებზე აქ არა ლაპარაკი, აქ არის ვიზუალური ბლოკებზე. არის თქვა ეს საკმარისი იმისთვის, რომ თუნდაც პროგრამირების მიმართ იყოს, რა ქვია, შენ გაგიმართლა, ბედნიერი ბავშვობა ქონდა. ჩვენ ინფორმატიკას გვასწავლიდნენ კომპიუტერის გარეშე, ასე. ეგეთი ბავშვობაც არსებობს. IBM-ები იყო ყველაზე ძლიერი რა ქვია. ანუ ამ საგანმანათლებლო სფეროში ერთი რაც ხდება, ეხლა ძალიან საინტერესო პროცესი, ეს არის თვითგანათლება. აი მაგალითად პირველ კლასის მასწავლებლები ამბობენ, რომ გაცილებით უფრო მომზადებული მოდის ბავშვი. ანუ შემცირდა ასაკი, რომლიდანაც ბავშვი იწყებს თვითგანათლებას. აი თქვათ ამ YouTube-ის ყურებით, მულტფილმების საგანმანათლებლო ვიდეოების, ანუ ბავშვებმა უკვე ინგლისური იციან, მიუხედავად იმისა, რომ არავის არ უსწავლიათ, ხო? რაღაც ამბანი იციან, იმიტომ რომ რაღაცა მასლებს ხედავენ და ხშირად ხდება ისე, რომ თქვათ ინგლისური უკეთესად იციან, გეომეტრიული ფიგურები, ფერები და ასე შემდეგ, ვიდრე მშობლიური ენა. ანუ აქ ორ პროცესს უნდა ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ბავშვს მივცეთ სწორი ინსტრუმენტი, თქვათ ეს Microsoft for Education, Minecraft for Education, ან Scratch ანუ არის რაღაცა პრობლემები და ხშირ შემთხვევაში ისინი ხო შეიძლება მასწავლებელს უფრო წინ წავიდნენ, იმიტომ რომ მათ მეტი თავისუფალი დრო აქვთ და მეტი დრო შეიძლება დაუთმონ. ერთდროულად შესაძლებელი იქნება ამ პროექტის განხორციელება. ჯერჯერობით ეხლა რაც ხდება, ეს სექტემბრიდან რამოდენიმე სკოლაში უნდა მოეწყოს პილოტირება, რომ ვნახოთ, თქვათ რომ ეს ყველაფერი კარგად მუშაობს. ამისთვის დაჭირდება თუ რა განათლების სამინისტროს თქვათ რაღაც დამატებითი რესურსის გამოყოფა, თუნდაც ინფრასტრუქტურის მოსაწყობა, თუ შეირჩევა ისეთი სკოლები, სადაც იგივე კომპიუტერული თქვათ ტექნიკა არის იმ დონეზე, რომ
კომპიუტერულ ტექნიკას რაც შეეხება მაგალითად ყველა პირველ კლასელს ურიგდება კომპიუტერი. ანუ ვიცით რომ ყველა პირველ კლასელს აქვს და ვიცით რომ ის პროგრამები რომელზეც არის ლაპარაკი ამ კომპიუტერზე მიდის. კი ის სუსტი კომპიუტერია მარტივი ახლა ბავშვისთვის არის, მაგრამ ეს ყველაფერი იქ მუშაობს. ანუ რა თქვა პირველ მეორე კლასელებთან და მე რჩებათ ეს კომპიუტერი ანუ რაღაც რამოდენიმე წლის განმავლობაში ეს მოგვარებულია. მე მეორე ნაწილი ეს არის კომპიუტერული ლაბორატორიები. ბუნებრივია იქ არის იმაზე ფიქრი როგორ გადახალისდეს რა მოხდეს როგორ მოხდეს. ყოველ შემთხვევაში ეხლა რაზეც არის ლაპარაკი რომ სექტემბრიდან რამოდენიმე სკოლაში მოხდება ამის პილოტირება, იანვარში მოხდება ამ შედეგების შეჯამება და მე იანვრიდან თქვა სექტემბრამდე არის დრო რომ ყველა სკოლაში რომ შემოვიდეს რა არის ამისთვის გასაკეთებელი თქვა აი ეს სამუშაოები ჩატარდეს. სანდრო წარმატებები. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ყოველთვის დათავარ და გვაინტერესებს ჯეოლაბის სიახლეები. სანდრო ასათიანი ჯეოლაბის დირექტორი იყო ჩვენთან ერთად. ჩვენ მოკლე პაუზა გვაქვს სარეკლამო ამ შემთხვევაში და სულ მალე დაგიბრუნდებით. მადლობა. წარმატებები ეს ჩვენი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. თბილისის სექტემბერში ევროპის ეკოტურიზმის კონფერენციის მასპინძელი იქნება. გეგმები დიდია, დიადით და ნათელით. ორგანიზატორები კონფერენციაზე პროფესიონალ უცხოელ კოლეგებთან ერთად ქვეყანაში ეკოტურიზმის მიმართულებით არსებულ პრობლემებზე, გამოწვევებზე არაერთი მიმართულებით იმსჯელებენ. თუმცა ეს ყველაფერი არ არის მთავარი, რაც ამ კონფერენციას თან ახლავს, ეს არის გამოცდილების გაზიარება. რა მიმართულებით გჭირდება რჩევები, რა პრობლემები აქვს ეკოტურიზმს საქართველოში და რა შესაძლებლობები. მარიამ ადამია გააგრძელებს საუბარს სტუმართან ერთად. მარიამ დღეს ნატალია ბახტაძის ეკოტურიზმის ასოციაციის ხელმძღვანელს მასპინძლობს. მარიამ დილა მშვიდობის და მესამობის შესტუმარს. როგორც აღნიშნეთ, თბილისი მიმდინარე წლის სექტემბერში ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ ღონისძიებას ევროპის ეკოტურიზმის კონფერენციას მასპინძლობს, რომელსაც საქართველოს ეკოტურიზმის ასოციაცია ილიაუნთან პარტნიორობის შედეგად ახორციელებს და სადაც საუბარი იქნება ქვეყანაში ეკოტურიზმის მიმართულებით არსებულ პრობლემებსა და გამოწვევებზე. ასევე განიხილავენ იმ განსახორციელებელ ცვლილებებს, რაც ქვეყანაში ეკოტურიზმის განვითარებას შეუწყობს ხელს და გაიზიარებენ უცხოურ გამოცდილებასაც. საინტერესოა ის ფაქტიც, რომ ევროპის ეკოტურიზმის კონფერენცია იქნება ერთგვარი პლატფორმა, სადაც დასწრება და მონაწილეობის მიღება ნებისმიერ მსურველს შეიძლება, ვინც შედეგზეა ორიენტირებული და აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით აქვს თავისი სათქმელი. ვინ ჩამოვა სექტემბერში დაგეგმილ ღონისძიებაზე ევროპიდან და კონკრეტულად რა საკითხებზე იქნება მსჯელობა, ამ და სხვა დეტალებზე უკვე სტუმართან ერთად ეკოტურიზმის ასოციაციის წარმომადგენელთან ნატა ბახტაძესთან ერთად ვისაუბრებთ. დილა მშვიდობისა. მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან ერთად და დილას იწყებთ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში სტუმრებით დავიწყოთ. ვის ველოდებით სექტემბერში ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ ღონისძიებაზე და რა იქნება მთავარი მიზანი ამ კონფერენციის? დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის და აი ამ პლატფორმისთვის ასევე, რომელიც ასევე ემსახურება ჩვენ ერთ-ერთ მიზანს, რომ ეკოტურიზმზე რაც შეიძლება მეტი ვისაუბროთ და მეტმა ადამიანმა გაიგოს თქვათ ამ ტურიზმის განვითარების ამ შესაძლებლობის შესახებ. ეს იდეა ზოგადად
თავის დროზე ანუ ერთ-ერთი ჩვენი მონაწილეობის შედეგად მეოთხე კონფერენციაში თურქეთში წარმოიქმნა, რომ წამოგვეღო ეკოტურიზმის მეხუთე ევროპის ეკოტურიზმის მეხუთე კონფერენცია ჩაგვიტარბინა საქართველოში. რატომ საქართველოში? იმიტომ რომ პირველ რიგში ჩვენ გვინდა რომ საქართველო განიხილებოდეს ასევე იმ ევროპის ეკოტურიზმის საზოგადოების იმ წევრად, რომელიც ეხლა იდგამს ფეხს ეკოტურიზმში და ნელ-ნელა ვიწყებთ თქვა განვითარებას როგორც ტურიზმის ზოგადად ასევე ამ მიმართულების. ჩვენი ორგანიზაციის მიზანი ზოგადად ის არის რომ დავანახოთ ადამიანებს და საზოგადოებას ზოგადად რომ ეს არის ის განვითარების ტურიზმის განვითარების ის შესაძლებლობა რომელიც ასევე ინარჩუნებს ჩვენს რესურსებს ბუნებრივს და კულტურულს როგორც მატერიალურს არამატერიალურს და დაგვეხმარება ჩვენი რესურსების მდგრადი გამოყენებით ასევე ეკონომიკური სარგებელი მივაღებინოთ ჩვენს სოფლად მცხოვრებ ადამიანებს ანუ სოფლად მცხოვრებ თემს. ჩვენ როგორც საქართველოს წარმომადგენელი და მასპინძელი რა შედეგებს ვახვედრებთ სტუმრებს ანუ რას ვეუბნებით როგორი მდგომარეობაა საქართველოში ეკოტურიზმის მიმართულებით? ზოგადად მე ვიტყოდი რომ ეკოტურიზმის მიმართულების განვითარების ყველაზე დიდი პრობლემა არის ზოგადად ძალიან დაბალი ცნობიერება ამ კუთხით, ცნობიერება როგორც სახელმწიფო ასევე ვთქვათ მოსახლეობაში ზოგადად. ანუ ყველა ეკოტურიზმს აღიქვამს როგორც მხოლოდ და მხოლოდ ბუნებაში გასვლას, ან მხოლოდ და მხოლოდ ვთქვათ მოგზაურობას დაცულ ტერიტორიებზე და ეს არ არის მართალი. ანუ ეკოტურიზმი ეს არის მდგრადი მიდგომა განვითარების, ტურიზმის განვითარების, რომლის ძირითადი ნაწილი არის კონსერვაციაზე მიმართული, ჩვენი კულტურული და ბუნებრივი რესურსების, ასევე თემზე დაფუძნებული ტურიზმის განვითარების, სადაც მაქსიმალური სარგებელი მოდის თვითონ თემზე, ადგილობრივ მოსახლეობაზე, სადაც ეს ტურიზმი ვითარდება და ასევე ინტერპრეტაცია, სადაც ჩვენ სწორად ვაწვდით იმ რესურსების შესახებ ინფორმაციას ჩვენთან ჩამოსულ სტუმარს. მაგალითად, ანუ იქ სადაც ვთქვათ, კი, ქართული სამზარეულო ძალიან კარგია, რომ ვთქვათ ასეთი მიმართულებით ვითარდება და ყველა საუბრობს იმაზე, რომ დედა რა გემრიელია ქართული სამზარეულო, მაგრამ ჩვენი მიზანია, რომ არა მარტო ქართული, მაგრამ თუშური სამზარეულო, მეცხური სამზარეულო, ვთქვათ, ის კი არ იყოს, რომ ერთი და იგივე ადამიანი, ერთი და იგივე რაღაცას მიირთმევდეს, მაგალითად ტურისტი ყველა კუთხეში სადაც ჩავა, ხო? ნუ მაგალითად ხინკალს აჭარაში. ან მაგალითად რატომღაც ითვლება, რომ აჭახელას ხეობაში აჭარული ხაჭაპური უნდა ჭამო მან და მაინც. ამ დროს იქ არის უმდიდრესი სამზარეულო. ანუ თვითონ აი ის კულტურული რესურსი არატრადიციული, რომელიც გააჩნია ადგილობრივ თემს, რომ წინ წამოიწიოს და ზუსტად ეს დაინახოს ტურისტმა ჩვენი მრავალფეროვნება და არა ვთქვათ იმერული ხაჭაპური ყველგან. მოდი ეს. აუცილებლად უნდა გითხოთ გამოხმაურებებზე, რომელიც სოციალურ ქსელში გავრცელდა, როდესაც გავიგეთ, რომ ეკოტურიზმის მიმართულებით ესეთი მსგავს მასშტაბური ღონისძიება ტარდებოდა, თითქოს აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. რა იყო მიზეზი იმის, რომ ზოგი თითქოს უკმაყოფილო იყო იმით, რომ ქვეყანაში ეს კონფერენცია ტარდებოდა? ხო, არ ვიცი, მე მგონი არ იყო უკმაყოფილო, უბრალოდ ვერ გაიგო რაზე იყო საუბარი ზოგადად. და საერთოდ ჩვენ ვჩქარობთ ხოლმე სოციალურ ქსელში პირდაპირ რაღაცაზე ვთქვათ ინფორმაციის ან საკუთარი კომენტარის დადებას იქამდე სანამ რეალურად გავერკვევით რაში არის მდგომარეობა, რაში არის საქმე. ძირითადად მე მგონი მაინც ის იყო რომ ზოგადად ხალხი გაღიზიანებულია იმ ეკოლოგიური მდგომარეობის გამო, რაც არის ქვეყანაში და არ არის სახარბიელო. იმიტომ რომ ერთის მხრივ ნონსენსია ჩვენ საუბრობთ სვანეთში მაგალითად სვანეთიდან გვყავს ეკომიგრანტების ძალიან დიდი რაოდენობა, რომლებიც ეკოლოგიური მდგომარეობის გამო ტოვებენ თავიანთ მუდმივ საცხოვრებელს. მეორე მხრივ საუბრობთ იმაზე, რომ უნდა განვავითაროთ სამთო ტურიზმი, რაც გულისხმობს ასევე ადამიანების იქ დაბრუნებას და მესამე მხრივ ვაკეთებთ ისეთ რაღაცას, ანუ არასწორად გვაქვს შესწავლილი, ან ხშირ შემთხვევაში მე ეკოლოგი არ ვარ და გარემოს დამცველი ჩემს მაგივრად თქვა უფრო კომპეტენტური ადამიანების არსებობენ, ვის აზრსაც ვეყრდნობი, არ არის კარგად შესწავლილი ზუსტად ის რისკები, რომელიც მოყვება თუნდაც იმ ჰესების მშენებლობას, ხო? ანუ ნონსენსი გვაქვს რეალურად, გვაქვს ერთის მხრივ საოცარი მაჩვენებლები ჰაერის დაბინძურების ქალაქში, მაგრამ მეორეს მხრივ ხედავთ, რომ ყოველდღე კიდე რაღაცა შენდება, ხო? ანუ ზოგადად მე მგონი ეს ფონი იყო მიზეზი იმისი, რატომაც იყო ეს გაღიზიანება, რომ აი რა დროს ეკოტურიზმის კონფერენცია, როდესაც ესეთი ქვეყანა გვენგრევა თავს. თუმცა რეალურად ასწორად ამ პრობლემების გადასაჭრელად ჩამოდიან. თავარი ეგ არის ჩვენი აზრითაც, ანუ ჩვენი დამოკიდებულება იყო რა და ყველაზე დიდი მიღწევა ეს არის, რომ ეკოტურიზმის ამ კონფერენციის ძირითადი თემა არის ეკოტურიზმის საზოგადოებების ან
ანუ ქსელის ჩამოყალიბება და ამ ქსელის ერთიანი მიმართულება, ვთქვათ, ერთიანი დამოკიდებულება და მუშაობა, ერთობლივი მუშაობა, ვთქვათ, ისეთი გამოწვევების წინააღმდეგ, როგორც არის კლიმატური ცვლილებები, მაგალითად, ხო, ისეთივე როგორც არის ანუ მასიური ტურიზმი, რომელიც რეალურად ანადგურებს ხოლმე ვთქვათ ადგილებს, ხო, იცით ხა ტაჯ-მაჰალზე, ვთქვათ, ახლა ბოლო კვლევებით არის სადღაც მაქსიმუმ 50 წელი იარსებოს ვენეციაშიც ასევე სავალალო მდგომარეობა, ბარსელონაში ანუ გამოდიან ადამიანები იმის წინააღმდეგ, რომ აღარ უნდა ტურიზმი, ხო. ხო, ანუ ეს გამოწვევები ადრე თუ გვიან ჩვენთანაც დადგება. შესაბამისად, იმისთვის რომ ჩვენ ეხლა ცოტა ვიცით შედარებით, მაგრამ მიუხედავად ამისა გვაქვს მიმართულებები, ანუ ვთქვათ, დადებითი, მე არ შემიძლია არ აღნიშნო ვთქვათ ის ორგანიზაციები, რომლებიც ასევე მუშაობენ ამ მიმართულებით, ვთქვათ, იგივე დაცულებით ტერიტორიების ხელშეწყობისთვის არის უამრავი დონორი ორგანიზაცია, რომელიც ვთქვათ, აი ამ მდგრად და თემზე დაფუძნებული ტურიზმის განვითარებას ცდილობს, ისევე როგორც არის ვთქვათ TGS, ისევე როგორც არის GIZ, ვთქვათ, ავსტრიის Austrian Development Agency. ამ შემთხვევაში ისიც უნდა ვახსენო, რომ სახელმწიფო სტრუქტურები, ისიც როგორც არის დაცული ტერიტორიების სააგენტო და ტურიზმის ადმინისტრაცია, ასევე GIZ გვერდზე გვიდგას და ძალიან ანუ ჩვენთან ერთად ანუ ვცდილობთ რაც შეიძლება საინტერესო გავხადოთ ეს კონფერენცია რეგიონში. უცხოურ გამოცდილებაზე იყო საუბარი და აუცილებლად უნდა გითხოთ, რომელი ქვეყნის გამოცდილების გაზიარებით შეგვიძლია ეკოტურიზმის მიმართულებით გარკვეული ნაბიჯების გადადგმა და გაზიარება? მე მგონია ესე პირდაპირ გაზიარება ძალიან ანუ მე მგონი რომ ჯობია ყველას შევხედოთ და ჩვენთვის ყველაზე უფრო საინტერესო რაც იქნება ვთქვათ ნაწილ-ნაწილ ამაღოთ მე ვიტყოდი რომ ალბათ იგივე შეცდომები არ დაუშვათ. თუ ჩვენ ვიქნებით ჭკვიანები საკმაოდ ვისწავლით ხვის გამოცდილებაზე, სულ ცოტა არ დაუშვებთ იგივე შეცდომებს, რაც მაგალითად დაუშვა თურქეთმა ან ესპანეთმა მაგალითად. ხო იცით ხა იბიცა ერთ-ერთი ანუ ფაქტიურად სავალალო მდგომარეობა იმ ხრივ, როდესაც დაკარგული აქვს ადგილობრივი იდენტობა იმ ტერიტორიას, ხო? და მნიშვნელოვანია ასევე ისიც, რომ ჩვენ კოლეგებთან ერთად ან თვითონ ფორმატი იქნება სამუშაო. აქ ეს არ არის, ვთქვათ, წარდგენა მარტო ერთი ქვეყნის. ეს არის ევროპის ეკოტურიზმის კონფერენცია. აქ ჩვენი პრობლემებით ვიკრიბებით და ამ პრობლემებზე და გამოწვევებზე ვსაუბრობთ და შემდეგ უკვე გვინდა რომ გარკვეულ შედეგამდე მივიდეთ. რამდენად ქმედით იქნება ეს კონფერენცია, ანუ გარკვეულ შედეგებზე თუ გავალთ კონფერენციის დასრულების შემდეგ? კი ბატონო, აი ხა იქ არის მაგალითად ისეთი თემები, როგორც არის ეკო-ლეიბლინგ, ანუ ზოგადად იცით, რომ ეკო-სტანდარტებს ძალიან ბევრი იყენებს, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს პოპულარულია და მარკეტინგულად საინტერესო, ასევე greenwashing-ის თემაც ძალიან აქტუალურია. ანუ ყველა არქივს რომ ეს არის მწვანე, ну, მარტივად დეველოპერული კომპანიები გეუბნებიან, რომ მწვანე კარკასი, მწვანე სახლი, მწვანე გარემო და ასე შემდეგ, ხო? ანუ ჩვენი მიმართულებაც ეგ არის, რომ აი ეკოსტანდარტების კუთხეში მაგალითად გვინდა რომ ვისაუბროთ იმ გამოცდილებების შესახებ, რაც არის, სად დაუშვეს შეცდომები, რა შეიძლება სხვანაირად წავიყვანოთ ჩვენ და ვთქვათ, ასევე დავიწყოთ ჩვენი ადგილობრივი ეკოსტანდარტების შემუშავება, რომელიც რასაკვირველია ევროპულ ეკოსტანდარტებთან თანხვედრაში მოვა. ამისთვის ჩვენ ეკოტრანსის ანუ დამფუძნებელი, ვინც ასევე ევროპის ანუ ევროპარლამენტს ახლა წარუდგინეს ეკო-ლეიბლინგის ანუ სქემა მთლიანად ჯარჯო დოკუმენტი, რომელსაც ასევე მიიღებენ, ანუ იმის შემქმნელი ჰერბერტ ჰამელეს გვინდა რომ მოვიწვიოთ და ანუ ძალიან აქტიურად იყო ასევე თემების ფორმირებაში და პროგრამის ფორმირებაში ჩართული ეს ადამიანი. ანუ ეკო-სტანდარტების მიმართულებით გვინდა რომ გარკვეულ შედეგებზე გავიდეთ, რომ ვიცოდეთ სად რა იყო თქვა ხვებმა რა გააკეთეს და ჩვენ საიდან დავიწყოთ. ასევე digital storytelling-ი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, როდესაც გადავდივართ ცოტა ხნის წინ ჯეოლაბის წარმომადგენელი ვიყავდათ. როდესაც გადავდივართ ციფრულ სამყაროში და ფაქტიურად ციფრულ სამყაროზე არის გადასული ტურიზმი და მარკეტინგის დიდი ნაწილი, იქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორად მოვახდინოთ ინფორმაციის გაცემა ჩვენი პოტენციალის შესახებ. ამაზეც ძალიან გვინდა მოვიწვიოთ ერთ-ერთი ძალიან ანუ
ამ მიმართულების ან წამყვანი სპეციალისტი და ანუ აი ამ მიმართულებით მუშაობთ, სადაც ყველა მიმართულება, მაგალითად ეკოტურიზმი როგორც ერთ-ერთი წარმატებული ბიზნეს მოდელი, ესეც თემა იქნება, ასევე თემა იქნება ეკოტურიზმი როგორც სიღარიბის დაძლევის ერთ-ერთი შეგვიძლია განვიხილოთ როგორც სიღარიბის დაძლევის ერთ-ერთი მექანიზმი. თუ სწორად მიმართავთ, რასაკვირველია. რასაკვირველია, აი, მაგალითად ინდოეთში არის ერთი არაჩვეულებრივი ბილიკი, რომელიც მუსიკალური ბილიკი არის, რომელიც თქო გულისხმობს აი სხვადასხვა ინსტრუმენტების გამოყენებას, ტურისტი მიდის, თქვა იცის, რომ აი ამ დროს ეს ადამიანი სახლში იქნება, იმ დროს სხვა ადამიანი სახლში იქნება და ფაქტიურად სახლებში მიდის, სოფლებში, სახლებში სხვადასხვა მაცხოვრებლებთან და ეცნობა მუსიკალურ ინსტრუმენტებს და მღერის მათთან ერთად. რაც თვითონვე მოგზაურობს, ასე იმათთვის ეს ანუ ადგილობრივებისთვის შემოსავალია, იმიტომ რომ იმ დროს ანუ ამბობენ რომ აი აქედან აქამდე სახლში ვარ და მობრძანდით ბატონო. და ეს არის ერთ-ერთი დამატებითი შემოსავალი, რომელიც ადამიანს სახლიდან გაუსვლელად ახალი სწავლის გარეშე, ანუ ის ფაქტიურად რაც უკვე იცის და რაც უკვე შეუძლია, უბრალოდ უზიარებს მათ. ამითი აქვს დამატებითი შემოსავალი. ანუ მე მგონი რომ შემოსავლის დივერსიფიცირებისთვის, ადგილობრივი მოსახლეობისთვის ეკოტურიზმი ერთ-ერთი ძალიან კარგი აუცილებლად უნდა გითხრათ გამოწვევებზე. საქართველოში ეკოტურიზმის მთავარ გამოწვევად რას ვასახელებთ? მთავარი არ ვიცი, როგორ დავარქვა, მე მგონი ბევრი გამოწვევა არის. ერთი ის, რომ ადგილობრივი თემი იქ, სადაც ჩვენი ბუნებრივი და კულტურული რესურსები არის, თითქმის აღარ არის. იგივე ვთქვათ, ავიღოთ ხევსურეთი, იგივე მთიანი რეგიონები, ხო, იგივე რაჭა, იგივე გურია თუნდაც, ხო, სოფლები ნელ-ნელა იცლება. ეს და ადამიანური რესურსის გარეშე ტურიზმის განვითარება თითქმის წარმოუდგენელია. მეორე ეს არის ჩვენი ტრადიციული, ვთქვათ, ტრადიციების მივიწყება, მე ამას ვიტყოდი, არამატერიალური ტრადიციების მივიწყება. ვთქვათ, ძალიან დიდ საქმეს აკეთებს ანუ ტრადიციული რეწვის ასოციაცია, როდესაც ცდილობს, რომ ისევ დააბრუნოს და ისევ წინ წამოწიოს მაგალითად ისეთი რეწვის სახეობები, როგორც არის ხეზე კვეთა, ვთქვათ, იგივე მეტალის დამუშავება, ქარგვა, ქსოვა და ასე შემდეგ, ხო? ეს ნელ-ნელა მართლა ერთეულები არის რეგიონებში. ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა ალბათ ის არის, რომ ევრორემონტიზაცია მიდის მთიანი რეგიონების, ეს არის ვარდისფერი სახლები უშგულში, მაგალითად, მე არ ვიცი გაქვთ თუ არა გექნება და ორ კოშკს შორის თეთრი სახლი რო არის ჩადგმული, რომელიც რატომღაც ითვლება, რომ ტურისტების კომფორტისთვის არის გაკეთებული. იგივე ვთქვათ, აჭარის რაღა შორს წავიდეთ, ხო, ქობულეთში რო წახვიდეთ, მე მაგალითად რაღაცა მახინჯ ბარბის სამყაროში მგონია ხოლმე თავი, ისეთი მდგომარეობაა, ხო? აი ეს არის ერთ-ერთი, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად ვამახინჯებთ ჩვენ გარემოს, მარტო იმიტომ რომ გგონია რომ კარგი არის, ვთქვათ, მეტალოპლასმასის სკარფანჯრები ტურისტისთვის და გაუმართავი მსველი წერტილები, იმიტომ რომ ითვლება რომ კომფორტია უკვე რომ მსველი წერტილი გაქვს. მე რა რომ გაუმართავია სანტექნიკა მაგალითად, ხო? ანუ ეს არის ერთ-ერთი დიდი გამოწვევა. ანუ ფაქტიურად ჩვენ ტურისტების მოზღვავებიდან გამომდინარე, იქიდან გამომდინარე რომ არ ვიცით როგორ წარმართოთ ეს ბიზნესი მდგრადად. ამიტომ ვართ თანახმები რომ რაც შეიძლება მეტი გვყავდეს, იაფად, მაგრამ მე რა და რეალურად ვამახინჯებთ ჩვენ გარემოს. ძალიან დიდი მადლობა, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენი სტუმარი ეკოტურიზმის ასოციაციის წარმომადგენელი ნატალია ბაღდაძე იყო, ასევე დავამატებ, რომ სექტემბერში თბილისი მასპინძლობს ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ ღონისძიებას ეკოტურიზმის მიმართულებით, რომელიც მიმართული იქნება სფეროს პრობლემების გადაჭრისკენ საქართველოში. თუ შეიძლება რომ დავამატო, ეკოტურიზმ-G შედით დარეგისტრირდით კონფერენციაზე და თუ მართლა რამე გაქვთ სათქმელი, ჩვენი პლატფორმა ღია არის ყველასთვის. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა დიდი. კარგად წავალ. მადლობა მარიამ შენ, მადლობა ჩვენ სტუმარს ძალიან საინტერესო საუბრისათვის. ეკოტურიზმ-G არ დაგავიწყდეთ, ამ თემით დაინტერესებული ადამიანები, კითხვები რაც გიჩნდება ჩვენიშნები თუ დაინტერესების სხვა მიმართულებით, შესაძლებელი არის რომ ინფორმაცია მიიღოთ, გავრცელოთ, გაუზიაროთ და ასე შემდეგ. საქმიანი დილას კი ამით ვასრულებთ. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ, თუმცა იქამდე საქმიანი პარასკევი არ უნდა გავიწყოთ. ანალიტიკის ეთერთან ერთად ელენე კვანჭილაშვილი დღეს საინტერესო კოლაჟს იწყებს ბიზნეს მედია ლანჩის
ნაწილში და დღეს უმასპინძლებთ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, რომლებიც საკუთარ პოზიციას დააფიქსირებენ იმ მიმდინარე ცვლილებებთან დაკავშირებით, რომელიც ხელისუფლების წარმომადგენლებმა და მათ შორის ეროვნული ბანკის ხელმძღვანელებმა საზოგადოებას ბოლო კვირების განმავლობაში გააცნეს. ნიკი ქალების ნარატივი გელოდებათ გვანცალაღიძესთან ერთად მეურშებათ ამდენი მშვიდობებით და პეტია რუქმეებს გისურვებთ.